Agus tal me bit olas viens dahint eresta da šem mogu ert da dhavandel diskusijaši es aris čuentus pirvali მცდელობა პანდემიის პირობებში ონლაინ გავმართოთ საჯარო დისკუსიები და ჩვენი პირველი დისკუსია ეთმობა პანდემიის პირობებში საპატრიარქოს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებს და ეკლესიის საკითხებს. დღეს დისკუსიაში ჩვენთან ერთად მონაწილეობენ გამორჩეული თეოლოგები ბატონი ბასილ კობახიძე და ზურაბ ჯაში. მე აქ უნდა ვაღიარო, რომ ჯერ კიდევ ვთქვათ რამდენიმე წლის წინ მათი ტექსტები, მათი გამოსვლები და ის პოლიტიკური აქტები, რომელსაც თქვათ გავიხსენებთ იგივე ბატონი ბასილ კობახიძის მიმართ, იყო ყოველთვის ინსპირაციის და სრულად ახალი იდეების დანახვის შესაძლებლობა და ძალიან მიხარია, რომ დღეს ეს ადამიანები ჩვენთან ერთად მონაწილეობენ ამ დისკუსიაში. უნდა ითქვას, რომ ჩვენ დაახლოებით რამ ერთი საათი გვექნება ამ მსჯელობა ჩვენს სტუმრებთან ერთად და ამის შემდეგ თქვენ გექნებათ შესაძლებლობა დასვათ შეკითხვები. ჩვენ ორგანიზებულად შევაგროვებთ თქვენს შეკითხვას და ყველა მნიშვნელოვან თემაზე თქვენს კითხვებს შევეცდები, რომ გაუზიარო სტუმრებს. ალბათ უნდა ითქვას, რომ პანდემიის პირობებში COVID-19-ის გავრცელების შემდეგ ჩვენ სრულიად ახალ და უცნაურ სოციალურ დროში და ფილოსოფიურ დროში აღმოჩნდით. ერთის მხრივ ჩვენ ხედავთ ძალიან ღრმა სოციალურ კრიზისს, რომელიც მსოფლიოშია და გარკვეულწილად აშკარა ხდება, რომ პროგრესის ის პროექტები და ის იდეები, რომლის საფუძველზეც ჩვენ თითქოს თავდაჯერებულები და დარწმუნებულები ვაგრძელებთ ცხოვრებას, ამ სისტემების საკითხი ძალიან პრობლემურად დადგა და რაც მათი გადახედვის საჭიროებაც კი გახდა, ხო? თქვათ, ეს მცირე სახელმწიფოს იდეა, ინდივიდუალიზმის ფეტიშიზმი, გლობალური უთანასწორობა, რომელიც ჩრდილოეთსა და სამხრეთს შორის არსებობს, ხო, ყველა ეს საკითხი რაღაცნაირად ძალიან წინ წამოიწევს ამ დროში და ჩვენ ხედავთ, რომ კეთილდღეობის სახელმწიფოებიც კი, ვთქვათ, იგივე დასავლეთ ევროპაში იმ სერიოზულ გამოწვევებს, რომელიც ჩვენს გარშემო არსებობს, ვერ პასუხობს. თუმცა სამწუხაროდ ჩვენ იმ ძიმე სოციალურ ვითარებაში, რომელიც ჩვენს ქვეყანაშია და თქვენ იცით, რომ ათეულობით ადამიანმა დაკარგა სამსახური და მათ ყოველდღიურად უწევთ სიღარიბეში ყოფნა და ისინი მართლა გადარჩენის პირობებში არიან და სამწუხაროდ სახელმწიფო ეფექტიანი სოციალური დაცვის პოლიტიკით ამას ვერ პასუხობს, ჩვენ ამ საკითხებზე ვერ მსჯელობთ და პოლიტიკური დღესწესრიგი მთლიანად აქვს დაკავებული იმ წინააღმდეგობას, იმ ღია კონფლიქტს, რომელსაც საპატრიარქო პოლიტიკურ ხელისუფლებასთან დაპირისპირებაში და უფრო დიდად ძალიან მაღალ საზოგადოებრივ ინტერესებთან დაპირისპირებაში ქმნის. ჩვენ ხედავთ, რომ ამოცემულობაში ხელისუფლების პოზიციები მკვეთრად სუსტია, ისინი წინააღმდეგობას ვერ უწევენ ამ შეიძლება ითქვას ანტისოციალურ გადაწყვეტილებას და ამის სანაცვლოდ, ამის საპირისპიროდ ჩვენ ხედავთ მუდმივ ლოიალობას დომინანტური რელიგიური ინსტიტუციის მიმართ და ძალიან პრობლემურ გადაწყვეტილებებს და განცხადებებს. გუშინდელ სიტყვაში პრემიერ-მინისტრმა დემონსტრაციულად თქვა უარი საკუთარივე სუვერენულობაზე და გარკვეულწილად თვითონ საგანგებო მდგომარეობა, რომელიც პოლიტიკურ ფილოსოფიაში არის გამონაკლისი და ზესამართლებრივი რეალობა, ამ გამონაკლისშიც ჩვენ კიდევ უფრო მეტ გამონაკლისებს ვხედავთ იგივე საპატრიარქოს მიმართ. კიდევ ერთი დიდი გამონაკლისი ეს ეკონომიკის სფეროა და ჩვენ ხედავთ, რომ თქვა ეს საკითხიც რაღაცნაირად გადააზრებული არ არის ხელისუფლების მხრიდან და ის თქვა ყავ ბიზნესების მხარდაჭერაზე, მაგრამ ნაკლებად სოციალური ინტერესების წუხილების და საჭიროებების დაკმაყოფილებაზე ლაპარაკობს. ანუ შეიძლება ითქვას, რომ ეკონომიკა და ეკლესია ეს ორი დიდი სფეროა, რომელიც ჩვენი სუვერენიტეტის და დემოკრატიული კონტროლის გარეთ არის გაყვანილი და ხელისუფლება მუდმივად ავლენს აი ამ ლოიალობას და სირბილეს და მორჩილებას მათ მიმართ. დღეს საპატრიარქოს გადაწყვეტილებაზე პრინციპში ბევრი დაიწერა, ძალიან სერიოზული, ძალიან მნიშვნელოვანი გამოხმაურებები ქონდა ბატონ ბასილ კობახიძეს.
და თავისი გულწრფელობით და გაბრაზებით გონია რომ კიდევ ერთხელ დაგვაფიქრა ჩვენ ყველანი რაღაცა ჩვენ ერთი პერიოდი განცდა ისეთი მქონდა რომ თითქოს შევეგუეთ ამ რეალობას და თქვენი ეს რაღაცა დივერსია კარგი გაგებით ბოლო დღეებში ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენი გამოფხიზლებისთვისაც იმიტომ რომ ჩვენთვის იმდენად ყოველდღიურობის ნაწილია ეს დომინაციის პრაქტიკები ყველა დონეზე პოლიტიკურზე სოციალურზე კულტურულზე რომ ხანდახან საკმარის ძალას ვეღარ პოულობთ ხოლმე წინააღმდეგობის. Და მეორეს მხრივ ასევე ძალიან საინტერესო იყო ბატონი ზურაბის ტექსტები, რომელიც სწორედ თეოლოგიურ გადააზრებას და კრიტიკას ისახავდა მიზნად და რომელმაც ძალიან საინტერესოდ დაგვანახა ის თუ რატომ არის თავად ქრისტიანულად და თეოლოგიურად პრობლემური ის გადაწყვეტილებები, რომელიც საპატრიარქომ მიიღო 20 მარტს. დღეს ჩვენ დისკუსიის ფარგლებში შეგვიძლია რამდენიმე საკითხსა მიმშილოთ. ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თემა ის უნდა იყოს ლეგიტიმაციის საკითხები და იმ ურთიერთობების საკითხები, რომელიც ეკლესიასა და პოლიტიკურ ხელისუფლებას შორის ჩანს. თქვენ დიდი ხანია ამ პროცესებს აკვირდებით და ალბათ პირველი კითხვა სწორედ ეს იქნება. თქვენი აზრით, რა არის ის სისტემური პოლიტიკური, ეკონომიკური მიზეზები, რომელიც აი ესეთ მიმართებებს ხნის ეკლესიასა და ხელისუფლებას შორის? რატო აქვს ხელისუფლებას ასეთი მძაფრი ლეგიტიმაციის პრობლემა, როცა მას დისკურსულ დონეზე, ენობრივ დონეზეც კი უჭირს, თქვა, სამართლებრივი სახელმწიფოს იდეების დეკლარირება? პირველი შეკითხვა მოდი სწორედ აი ამ პოლიტიკურ თემას და ძალაუფლებების მიმართებებს დაუთმოთ. ბატონ ბასილ, გთხოვთ. ეხლა მოგესალმებით. Мне შემიძლია თქვა, რომ ესე იგი აი ამ პანდემიამ ამ პანდემიამ იმდენი ის მოიტანა უბედურება და კიდე მოიტანს, რომ მართლაც აი მე რატომღაც ვიტყვი პირდაპირ რაღაც ჯანდაბად მიყვარს საშინელთა ფილმები და უცებ გავიღვიძე აი რეალურ მდგომარეობაში თითქოს საშინელთა ფილმში ვიყო, როცა არის ამხელა პანდემია და საუბარი მიდის ადამიანების სიცოცხლეზე და ჯანმრთელობაზე. ხა თქვენ სწორედ თქვით, რომ ეს იმდენად არის საზოგადოებაზე დომინაცია ძალაუფლებრივი ჯგუფების ჩვენთან, რომ საზოგადოება არის დაბეჭავებული სამწუხაროდ და ხმაწართმეული არის, გაუცხოებული არის არამარტო ყოველგვარი პროტესტისაგან, არამედ რამე საზოგადოებრივი აქტისაგან. და ხა ჩვენ უბრალოდ ნებისმიერი ადამიანის ლოგიკას არ ექვემდებარება. ადამიანი იღებს, ესე ვთქვათ, აი ადამიანის გონება იღებს შოკს იმ მდგომარეობიდან, რაც არის საქართველოში, რაც არის ძალიან მარტივი, იმიტომ რომ მარტო საქართველოში არ არის, ხო? არის ძალიან ძალიან კარგი მოდებული მთელ მსოფლიოში, მარტივი საკითხი არის, ვირუსი არის, რომელიც მოდის, აი ამის საუბარი არავის არ ჭირდება, ყველა მიცის ეს, ეს ძალიან წამალი არ არის, საშინელი ვირუსია, каранტინია საჭირო, თორე ბევრი ადამიანი დაიხოცება და არის ხალხი, რომელიც ამბობს, რომ არა, каранტინს არ დავიცავთ და თუ ვინმე მოკვდეს, ეს არის უფლისნება. ანუ ჩვენი ეკლესია, ანუ ეს აქ ასე იგი რა არგუმენტებით უნდა ესაუბრო, ან რა დისკუსია შეიძლება იყოს ადამიანების სიცოცხლეზე და ჯანმრთელობაზე? იმის მიმართ, რომ სოლიდარული ყოფილიყო საზოგადოება, როგორც თქვენ აღნიშნით, შემოვიდა ეს კონფლიქტი ხელისუფლებასა და კონფლიქტი თუ არის უბრალოდ დაპირისპირება ხელისუფლებასა და ეკლესიას შორის და ფაქტიურად კონფლიქტი ეკლესიას, ხელისუფლებასა და საზოგადოებას, მოსახლეობას შორის. იმიტომ რომ აი დღეს, როცა სასიკვდილო საფრთხე ემუქრება ადამიანებს, აი რა კლავს ადამიანებს? ერთი არის ვირუსი, მაგრამ კიდე რაღაცა კლავს. ეს არის შიმშილი, ხო? ესე ხო, არ შეუძლია ადამიანს, რომ საჭირო каранტინში იჯდეს უმუშევრად, მოკდება შიმშილისაგან. ბოლოს და ბოლოს რა მნიშვნელობა აქვს შიმშილისგან მოკდება თუ ვირუსისგან მოკდება? ანუ ას ეს სოლიდარობაც არ არის, რომ ადამიანი შიმშილით არ მოკდეს სახელმწიფოსაგან, რომ რაღაცნაირად ეს დაეხმაროს გაჭირებულ ოჯახებს, იმიტომ რომ ერთი თვით და თვენ ახალეთ ადამიანს არ შეუძლია რომ იჯდეს სახლში და არაფერი არ აკეთოს უხელფასოდ და გარდა ამისა ამას ემატება ის ავანტყოფი ადამიანები, ან ვისაც დაემართება არა ვირუსი, არამედ სხვა რამე. ანუ პარალიზირებული არის აქ მაგალითად საფრანგეთში ვარ ახლამე და აი ესე არის სხვა ნებისმიერი გულის შეტევა ექნება თუ რაღაცა, თუ ძალიან ძიმე არ არის
იმან უნდა აიტანოს ან ანუ ჩვენ მართლაც რაღაც გარკული განვითარებული სიტუაციიდან განვითარებული საზოგადოებიდან ვთქვათ იგივე ევროპაში მაგრამ საქართველოში გარკულწილად გადავხდით ისევ რაღაც საშინელებათა ფილმის სიტუაციაში და აქ უკვე საერთოდ არანაირ ლოგიკას არ ექვემდებარება მართლმადიდებელი ეკლესიის ქმედებები რომელიც ჯიუტად ამბობს რომ მე არ დავკეტავ კარანტინს და ჯიუტად წირავს მრევლს მოსახლეობას და მთელ საზოგადოებას სიკვდილისათვის. აი ხა როცა ბევრი მეკითხება რომ აი რატო აკეთებენ ამას? რა ძალაუფლებრივი პოლიტიკური ან ფინანსური ამოცანები უნდა იყოს? მე არა ვარ დიდი წარმოდგენის ჩვენი იერარქიაზე, მაგრამ უბრალოდ მაინც ვერ წარმოვიდგენია რომ აი რა ფული ან რა ძალაუფლებრივი თამაშები შეიძლება ღირდეს ადამიანების სიცოცხლეთ. აი ხლა როცაც გადავა პანდემია, მე ითამაშონ, სულ თამაშობდნენ პანდემიამდე, ხო? სულ ეს იყო ჩვენთან, ასე ვთქვათ, საბჭოთა კავშირის შემდეგ იყო ეს თამაშები, როგორც პოსტსაბჭოთა ქვეყნებში, სხვა ქვეყნებში, ეკლესიასა და სხვადასხვა ხელისუფლების შორის და კი მაპატი და კი სერი უტეხიათ, ხო? ეხლა ადამიანების, მრავალი ადამიანის სიცოცხლეზე მიდის, ეხლა ჩვენ ეს გველოდება, ხო, რაც აქ მოხდა. არა, მაგას ეპიდემიოლოგიობა და მითუმეტეს მორწმუნე ქართველი ეპიდემიოლოგიობა ეპიდემიოლოგად ყოფნა არ უნდა რომ მიხვდეს ნებისმიერი ადამიანი, ვინც ოდნავ ადენებს თვალს, ასე ვთქვათ, რა ხდება მსოფლიოში და თამაშის დრო არის ეხლა და ერთმანეთისთვის კუნთების ჩვენების დრო არის და ვინ აკეთებს ამას? ეკლესია აკეთებს, ხო? ეკლესია ამბობს, უარს ეკლესიამ ჩააგდო ეს კონსულტაციები, რომელსაც ჩვენი უსუსური მთავრობა მართავდა და ვერაფერს ვერ მიაღწია. ეხლა ისმის ლეგიტიმური კითხვა, რომ რატო როგორც ხალბატონი ცოლოკიანი ამბობს, პოლიცია არ მოკიდებს ქეჩოში ხელს, გდლებს უპირველეს ხოლისა და გამოაბუნძულებს იქიდან და დაკეტებს კარანტინზე. ხო არავინ არ ართმევს ეკლესიებს, ყოვზებს, არავინ არ ართმევს, ხომ? ხო შეიძლება რომ მათი გულისთვისაც რომ მათი ოჯახები არ დაიხოცონ, სხვა ოჯახები არ დაიხოცონ, კარანტინზე რომ დაკეტონ. ორი ეკლესია თბილისში, წმინდა იოანე ღვთისმეტყველის და ლურჯი მონასტერი წმინდა ანდრია პროწოდების, ხო დაკეტეს თვითონვე ორი დღით, იმიტომ რომ გდელი დავირუსდა იქ. გდელი თუ არ დავირუსდება, მრევლი ადამიანი არ არის ესე იგი. ხომ? და გუშინწინ საბოლოოდ წააგო ხელისუფლებამ და ამანაც გამოიწვია ეს სამარცხვინო ბრიფინგი, სადაც პრემიერ-მინისტრმა გაყიდა თავისი მოქალაქეები, ეს გაყიდვა თავისი მოქალაქეების შეფუთა, ასე ვთქვათ, დემაგოგიით და ეს მთელი პასუხისგებლობა ისე მოქალაქეების მხრებზე დადო, რომ თქვენ გონიერება გამოიჩინეთ, ჩვენ სახელმწიფო ვერაფერს ვერ ვაკეთებთ, მართალია ვაცხადებთ რაღაც კარანტინებს, მაგრამ ეს არის სიტყვების ბრახუნი, იმიტომ რომ ეკლესიები არ იკეთება არსად, რაც არ უნდა უმკაცრესი იმაზე მკაცრი და იქით კიდე უფრო მკაცრი საცოდავად გამოაცხადოს კარანტინები ხელისუფლებამ, არ იკეთება არც ქობულეთში, არც მარნეულში, არც ლენტეხში, სადაც ჯერ კიდე გამოცხადებული. ეხლა ხაშურშიც თუ გამოაცხადეს, იქაც არ არის კარგი სიტუაცია, რა თქმა უნდა, ყველაცვის ცნობილი მიტროპოლიტი იობი ეკლესიებს არ დაკეტავს და ხელისუფლება ვერაფერს ვერ უზამს. რატო ვერ უშვება ხელისუფლება ვერაფერს? აი პოსტსაბჭოთა სივრცეში არის ერთადერთი ქვეყანა საქართველო, სადაც ეკლესია არის სახელმწიფო სახელმწიფოში და დომინირებს სახელმწიფოზე. ეს გამოჩნდა ჩვენ რომ სახელმწიფო არ აგვაქვს, ხელისუფლება არ აგვაქვს, არ აგვაქვს ინსტიტუცია, რომელიც პანდემიის დროს იზრუნებდა და დაიცავდა ჩვენ ხელისუფლებას, მაპატი მოსახლეობას, როგორც შიმშილით სიკვდილისაგან, ასევე ვირუსით სიკვდილისაგან და ასევე ვირუსის საშუალებით იმ სერიული მკვლელებისაგან, რომელიც დღეს არის ჩვენი იერარქია და სამღვდელოება, რომელიც წირავს ჩვენ მოსახლეობას სიკვდილისათვის. ისეთ მიხვად იმისა, რომ დღეს საპატრიარქო საკუთარ ძალაუფლებას ალბათ ინარჩუნებს რაღაცა საკრალურობის სახელით, ხო? რომ ვთქვათ, ის არ ემორჩილება პროფანულ სამყაროს, მის კონსტიტუციურ წესრიგს, იმიტომ რომ მას უფრო დიდი რეფერენცი აქვს, ხო? რაღაც უფრო დიდი წყარო აქვს ლეგიტიმაციის. თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ სინამდვილეში სრულიად პროფანულია საპატრიარქო დღეს, იმიტომ რომ დღეს ის ყველაზე მდიდარი, ყველაზე მომხვეჭელი ინსტიტუცია, ხო, მასში აკუმულირებულია ძალიან დიდი რაოდენობით, ну, так сказать, ფინანსური ქონებრივი თუ სხვა რესურსები და ამავდროულად ისინი გარკვეულწილად ხშირად შედიან პოლიტიკაშიც და განსაზღვრავენ პოლიტიკის დღის წესრიგს, ხო, ეს თქვათ, გვახსოვს იგივე ჩვეტი მაისის მოვლენები თუ სხვა ტიპის მოვლენები, თვითმართველობის რეფორმა იქნებოდა თუ ასე შემდეგ. ამიტომაც ხო, ერთის ხრი მექანიზმი გასაგებია, რომ ხო ისინი განსაკუთრებით ალბათ ბოლო წლებში, როდესაც
ცალკეული მოვლენების შემდეგ ეს დეკანოს მამალზე საქმე იქნებოდა, თუ შემდგომში განვითარებული ეს ბრალდებები და შიდა დაპირისპირებება მას გარკვეული ძალაუფლების კრიზისი მოუტანა, ხო, ზოგადად ლეგიტიმაციის კრიზისი მოუტანა საზოგადოებაში. ეხლა ალბათ ისცილობს აი ამ სასოწარკვეთის, რომელიც მართლა არის, ხო, იმიტომ რომ თქვენ თქვით, რომ საშინელებათა ფილმში ვართ, ნამდვილად რაღაც ცოტა აპოკალიპტური დროს გავს, რაც ხდება, ხო, რაღაცნაირად ბევრი რელიგიური დისკუსია. ესეც არის გარკვეული ესეთი ჩავარდნა, მაპატი ეს ორი წამი ვიბიტვი და ეს გარკვეული ჩავარდნა არის, იცით? ჩვენი ფსიქოლოგიისთვის, ჩემი თაობისთვის, განსაკუთრებით თქვენ ახალგაზრდები ხართ, ეს უცხოა. მაგრამ ჩვენი წინაპრებისთვის ეპიდემიაში, ეპიდემიური შეტევები იყო ჩვეულებრივი ამბავი. რო გადავხედოთ ისტორიას, გნებავთ ეკლესიის ისტორიას, უამრავი ეპიდემია იყო და ყოველთვის ადამიანები ფიქრობდნენ, რომ რა არის, 8 წელი გავიდა, 10 წელი და არ არის ეპიდემია. ეს იქნება შავი ჭირი, ეს იქნება ქოლერა, შავი ჭირის ორი სახეობა და ასე შემდეგ. უბრალოდ და ეს ესპანური გრიპი, რომელიც მეორე მსოფლიო ომის დროს იყო და უამრავი მილიონი ადამიანი გაწყვიტა. ანუ ჩვენ ესეც უნდა შევხედოთ, აქ არაფერი რაღაცა უცხოპლანეტელები არ შემოსულან და არ დაუფრივართ ჩვენ. ეს ჩვენი წინაპრების შეიძლება ითქვას, რომ გარკვეული რიტმი იყო ცხოვრების. მაგრამ აი რა მინდოდა მე თქვათ ეკლესიის მომხოჭელობა. ჩემი პოზიცია ახლა არის, რომ რაც უნდა ისუქნია ეკლესიას, თუ უნდა ყოველდღე უცემია უფლება დამცველები, თუ უნდა ფული აუღია, მე ვარ მომხრე, რომ ეხლა მიცეს ფული, ოღონ დაკეტოს ეკლესიები. ეხლა ძალიან შეიძლება ბევრი ხალხი დაიხოცოს და მერე თუ უნდა თეოკრატია იყოს, ეხლავე იყოს თეოკრატია, ოღონ დაკეტოს ეხლა ეკლესიები, ხალხს მიხედოს და თეოკრატია იყოს, რაც უნდა ისუქნიათ. მე ჩვენ უნდა გვაინტერესებს მარტო ხალხის სიცოცხლე, რომელიც მოკვდება ან ვირუსით, ან შიმშილით. და ეკლესიას რაც უნდა ისუქნია, გადასცეს გახარიან ხელისუფლება პატრიარქს და მართოს მაშინ და მიხედოს იმას. მაგრამ ხო ხედავთ, რომ არიან ფანატიკოსი, ტერორისტი, მკვლელები. გამიგეთ, ხელისუფლება აქვთ თუ არ აქვთ, რომ მსქონდეთ, მაინც მოკლავ ხალხს და მაგას ვკითხულობ, მინდა იქნება ზურა დამეხმაროს. იქ მსახურობდი მრავალი წელი და ვერ გავიგე. აი მართლა გული მინდა, რომ თქვა რაღაცა საშინელება, ნუ რა უნდა თქვა, როცა ადამიანებს კლავე, მაგრამ ვერ ვიგებ, რატო აკეთებენ ამას? აი რატო? ერთადერთი ეს შეიძლება იყოს უკვე აი შიზოიდიმში გადასული რელიგიური ფსიქოზი. მაგრამ აქ რა შეიძლება საქმე, რომ მე დამერწმუნებით, რომ ბევრი მღვდელი მირეკლოს, მე როგორ 1.30-მდე და მეუნებიან, ჩვენ ყველაფერი ვხედავთ რა გიჟები ხომ არა ვართ, გვეშინია, მიდი შენ რა მოიღეხმა, ჩვენ ხმას ვერ ვიღებთ, იმიტომ რომ ესე იგი სამსახურს დავკარგავთ. ანუ ამ სისტემაში არიან, თქვათ, ჭუიდან შემცდარი ხალხი, რომელსაც უნდა რომ ხალხი მოკლას და არიან შეგნებული ხალხი, ვინც იცის ეს და ვერაფერს ვერ აკეთებენ, იმიტომ რომ ეს ხო დემოკრატიული სისტემა არ არის, ეკლესია არის ტოტალიტარული სისტემა არის, გამი რომელსაც მართავს აღმოსავლელი მონარქივით და ჩვენი პატრიარქი და ვერაფერს ვერ აკეთებენ. და მეორე მხრივ ეს იდეოლოგია, რაც თქვენ ახსენეთ, მეორეთ მოსვლის ისტერია და ასე შემდეგ, მათსაც მოქმედებს. ანუ ის ხალხი, რომელიც ადეკვატურად შეიძლება ადამიანმა პანდემიას არ შეეშინდეს და პანდემიაზე თქვათ გული არ შეტკიოდეს თავისი თანამოძმეების, მაგრამ ესე იგი მარტო ჭკუიდან შემცდარობით თუ შეიძლება ახსნა, რომ ადამიანი უკვე იწყებს ფულზე და პოლიტიკურ ძალაუფლებაზე თამაშს პანდემიის დროს, სხვანაირად შეგნებული რაც არ უნდა ბოროტი იყოს, ხომ ასე ხო არ გააკეთებს, რომ ამდენი ხალხი გაწიროს, არა? აი ამ ლოგიკის ახსნა მაქამდე მინდოდა, რომ მეც მისულიყავით, რა არის, ხო, ნუ გასაგები რაცა ტიპის კრიზისი ქონდა, ეხა ისევ ამ საკრალურს იყენებს ძალაუფლებისთვის, მაგრამ ამავდროულად ის ძალიან მაღალ რისკზე მიდის, ხო, იმიტომ რომ ჩვენი მოსახლეობის ხა დიდი ნაწილი, სხვა შორის უფრო დიდი ნაწილი, ვიდრე აქამდე, კრიტიკულია ამ გადაწყვეტილების მიმართ და უბრალოდ რაციონალურად ვერ ხსნიან, რა შეიძლება იყოს ამის უკან დასაბუთება, ან რა ტიპის რაციონალობა, ხო? რამაც შეიძლება საბოლოოდ ისევ საპატრიარქოსაც შეუქმნას ეს პრობლემები, თუმცა მაინც ამის დიდი მოლოდინი ალბათ არ აქვს. და ზუსტად აი ზურა თქვენთან ეს შეკითხვა მექნება, რა არის, რა დგას ამ გადაწყვეტილების უკან პოლიტიკური თვალსაზრისით, იმიტომ რომ ჩვენ აბსოლუტურად მოგვესმოდეს, რომ საპატრიარქო მართლა რა რწმენის არგუმენტებით არ მოქმედებს და ის შიშვლად ძალაუფლებრივი აქტორია. პროფანული ამავდროულად. ძალიან საინტერესო შეკითხვაა, იცით? რა ლოგიკა დგას მის უკან, რა ინტერესებია, რა ტიპის, აი ძალაუფლებაზე რა თქმა უნდა საუბარი, მაგრამ გავიგოთ რა სახის ძალაუფლება. ეს არის ძალაუფლება არა უბრალოდ მატერიალური სიმდიდრის, ეს ყველაფერი არის, მაგრამ მის უკან მაინც არის ეს, თქო,
sakralu ritualistori zala ukleba. Ets de zan saintereso mo me ar var amis sotsko psikhologi specialisti tval rogo sherba esa ets magram ekh mama maxsena ets shemtkhova rom ugdelma itsian sasulior pirma rom realu saptkhes sheitsavs me rom qualas magram tsavikitkhe ramdenime ganzkhadeba sasulior pirma gamoatskhada rom ნუ მიხვალთ, მე მოუწოდე მრევლს, რომ ნუ მიხვალთ ეკლესიაში თავი შეიკავეთ და შემდეგ ორ დღეში შეიცვალეს გადაწყვეტილება და ბოდიში მოიხადეს, რომ აი ჩვენ არ გვინდა უშრობა გამოავლინოთ სინოდის გადადგენილებას და მიმართებას, ჩვენ ჩვენს მორჩილებას ვადასტურებთ მათ მიმართ და ასე შეიცვალეს ასე. აი ეს ახლა ლოგიკა აქ არა. და რატომ ახლა? აი თქვა მე შეიძლება რაღაც შეხედულება მაქვს. თქვენ მე თქვენთან საუბრობ, თქვენგან განსხვავებული შეხედულება მისაბუთებს თქვენ შეხედულებას და მე თქვენი არგუმენტები და დამაჯერებელი მეჩვენება და შევიცვალე საბოლოო ჯამში შეხედულება. ეს გასაგებია. მაგრამ როდესაც ადამიანი იცვლის შეხედულებას უბრალოდ იმიტომ, რომ აი იქ უნდა დავემორჩილო იმ სინოდს და არანაირი რაციონალური ახსნა, არანაირი არგუმენტი აქ არ მუშაობს, აქ უკვე საერთოდ ისეთრა ეს შეხედულება უკვე ჩემი შეხედულება როგორიც არ უნდა მქონდეს ფაქტობრივად ეს ნიშნავს რომ მე ვთვლი რომ ჩემი შეხედულება არანაირ როლს არ ასრულებს მე რაც არ უნდა ვიფიქრო აზრი არ აქვს მე უბრალოდ უნდა დავემორჩილო ეს ვითარება ესეთ განცდას ესე თქვა ესეთ საკითხზე დამაფიქრო მე საერთოდ ესეთგვარი აი იდეოლოგიის სივრცეში როცა არის ადამიანი რაღაც ფორმირებული მის იდენტობა მე ვარ ხოლმე აი იდეოლოგიის სივრცეში მოვიაზრებ ჩემ თავს რაღაც ესე ალტუსერის აქ ეს ინტერპელაციის ის მაგრამ თლიანად ჩემი იდენტობა განსაზღვრულია ამ იდეოლოგიურ სივრცით ანუ მორჩილება სინოდის და აი ძალაუფლების პირამიდის ამის იქით მე ისე ვერ წარმოვიდგენია ჩემი არსებობა როგორც აი თევზი რო წყლიდან ამოაგდო და ფარტხლებ და ყდებ ამ მორჩილებლობა ეს არის წარმოუდგენელი რამ მაშინაც კი როდესაც ვიცი რომ ეს არანაირ ლოგიკას არ ექვემდებარება ახლა როგორ შეიძლება ეს აიხსნას ეს არის ყველა საკრალური ძალაუფლება, იცით, რომელსაც ქრისტიანობას არანაირ საერთო არ აქვს აბსოლუტურად, იმარტი მიზეზის გამო, რომ ქრისტიანობაში არსებობს ღვთისმეტყველება, ხო თეოლოგია პირველივე საუკუნეებიდან მოდის და რა ფუნქცია აქვს ღვთისმეტყველებას, თეოლოგიას? მისი ფუნქცია არის, რომ რაციონალური დასაბუთება და რაციონალური საფუძველი შეუქმნას წმენდს და წმენ არსებობდა უამრავი ფორმის და დღესაც არსებობს ქრისტიანობის გარეთ, მაგრამ რიტუალზეა დაფუძნებული მაგალითად წარმართობა როცა ქრისტიანობა გავრცელდა რომის იმპერიაში წარმართობა იყო ძალიან მაშინდელი ისე დომინანტური რელიგია და წარმართობას არ ჭირდებოდა არანაირი თეოლოგია ადამიანი მიდის რიტუალში მონაწილეობს სხვა შეწირავს თქვა დიგზევს იუპიტერს თუ ასე შემდეგ და მოდის კმაყოფილი სახლში მას შეუძლია აი ეს საინტერესო სხვა ჩვენ შედარება გავაკეთოთ თანამედროვე ვითარებას მას შეუძლია არც წამდეს ეს ღმერთი აი ჩვენ გვაქვს მაგალითად ჩანაწერები ძველი ბერძნებს რომელიც დაცინიან კიდევ ისი ეპიგრაფები აქვს ანუ ფთაების მიმართ მაგრამ ის მაინც ვალდებული იყო რიტუალში მიიღო მონაწილეობა და როცა ქრისტიანები არ იღებდნენ მონაწილეობას სწორედ ამიტომ მიდიოდა დემონობა ქრისტიანების წინააღმდეგ ანუ ერთ-ერთი მოწამის სხვა შეიძლება ცხოვრებაში ესეთი საუბარია დიალოგი მიდის რომის მუხელესა და პიროვნებაში რომ ზემოთ მოწამებული თაღესულები რომ შე რაც გინდა წამდეს უბრალოდ შეწირე მსხვერპლი რომის იმპერატორს მიიღე მონაწილეობა რიტუალში და დამთავრდა მეტი არ გვაინტერესებს ან შენი აზრი არ მაინტერესებს მაშინ როცა ქრისტიანობამ შემოიღო სხვანაირი მიდგომა რომ შენი აზრი პირადი დამოკიდებულება შენი სულიერი მდგომარეობა არის გადამწყვეტი რიტუალი არ არის გადამწყვეტი ქრისტიანობაში ანუ ახლა შეიძლება ორი სიტყვით განმარტოთ რა არის ზიარების არსი რა არის წირვაში მონაწილეობის არსი ახლა მე და ბევრი შეიძლება ქრისტიან მოწმენე მართლმადებელი გვისმენს გვიყურებს და მათ ჭირდება ეს ნორმალური განმარტება რა არის ქრისტიანო მართლმადებლო საღვთისმეტყველო ახსნა ზიარების თვითონ სიტყვა ზიარება რას გვეუბნება ხა ზოგს ეს ტერმინს რაღაც მაგიურად ეჩვენება ეს არის ურთიერთობა ურთიერთობა მეორე პიროვნებასთან ერთი პიროვნების ურთიერთობა მეორესთან ხო ძალიან ახლო ურთიერთობა ან სიყვარულის მიერ ურთიერთობას გულისხმობს ეს არის აი წარმოვიდგინოთ როცა აი ხიდი არის აშენებული ორ ნაპირს უნდა ეყრდნობოდეს ეს ხიდი. ხიდი რომელიც ერთი მხრიდან გამოწმაგრა მეორე ნაპირს არ აღწევს აბსოლუტურად უაზრობა, ხო ის შეიძლება იყოს, მაგრამ ის ფუნქციას არ ასრულებს. ასევე ზიარება ეს არის ურთიერთობა ხიდი ჩემსა და ღმერთს შორის. პიროვნული ურთიერთობა, პიროვნული სიყვარული და ეს რიტუალი არის მხოლოდ დამხმარე საშუალება. ის არ არის არსი, არსი არის თვითონ ურთიერთობა. ეს ურთიერთობა მე ამ რიტუალის გარეთაც შემიძლია დაამყარო და ამ რიტუალის დახმარებითაც, რა თქმა უნდა. ეს რიტუალი ეს ერთგვარად ხარაჩუები, როცა შენობას ვაშენებ და ის მეხმარება და მეხმარება როგორ იცით, რიტუალს ქონდა პედაგოგიური დანიშნულება ქრისტიანობაში, განსხვავებით თქვა შეიძლება წარმართული რელიგიებისაგან. აი რატომ არის რომ როდესაც შედიხართ თქვა წიოს უბრალოდ დაესწრებით,
უამრავი ტექსტი იკითხება. Სუ ტექსტებია, ხო, წმინდა წერილიდან იკითხება ტექსტი საგალობლების, ეს არ არის უბრალოდ რაღაც ხოტბა, ამეთ თეოლოგიურ შინაარს ატარებს, ლოცვებს ყველაფერი. ანუ მასალა განმანათლებლური. ანუ ქმედება არის მიმართული ადამიანის ცნობიერების მიმართ. ეს არის გაცნობიერებული ლოგიკური მსხვერპლის შეწირვა. ესეც კი ეწოდება ლოგიკეთ ისია, ბერძნულად არის იონოკროპირის წირვაში, ესეთ გამონათქვამი ქართულად ითარგმნება როგორც სიტყვიერი მსხვერპლი, ანუ ლოგოსური აზრის მიერ. Თუ აქ აზრი არ მუშაობს, ცნობიერება არ მუშაობს, წმინდა სუმონახავტის მეტყველსა, მეათ საუკუნეში ზედამხედველი ნათქვამი, მაშინ პურს და ღვინოს ეზრიარები. ანუ ამას არ აქვს მნიშვნელობა, მაშინ არავითარ. და დღეს ჩვენ გვეუბნებიან რას? რომ ეს პური და ღვინო ობიექტურად ჩემი ცნობიერებისგან დამოუკიდებლად, ჩემი წმენისგან დამოუკიდებლად, ანუ მე რას ფიქრობ, მერზე არ აქვს მნიშვნელობა და საერთოდ რა ურთიერთობა მაქვს, მიდიხარ და ის თავისთავად მოქმედებს. აი ეს მაგიური რიტუალი აბსოლუტურად. აი ეს და მაგიური რიტუალზეც დაგებულია მთელი ძალაუფლების პირამიდა. აი რაზეც ახლა თქვენ საუბრობთ. რომ მგდელი ვინ არის? მგდელი არის ის, ვინც ასრულებს ამ რიტუალს. აი თქვენ წარმოიდგინეთ, რომ აი სულად აუხსნელი ასევე ლოგიკურად რამდენიმე წლის წინ იყო ეს დავა მიდიოდა რაზე? ბავშვების ესე მომნათლავი ჩულების ნათლობაზე. რომ შეიძლება იცით ამ მოვლენის შესახებ, რომ მომნათლავი ბავშვები რომელიც გარდაიცვალა რაღაც უბედური შემთხვევა მოხდა, ვერ მოასწრეს მშობლებ მისი მონათლა, მოხდება 6-ში თუ არა, ჯერ ასეთი მსჯელობა როიწება, ხო ეკლესიაში. საერთოდ 2000 წლის განმავლობაში საერთოდ არ ყოფილა ამაზე მსჯელობა, იმიტომ ეს საერთოდ საკითხი არაა, ხო ბავშვია ღმერთმა შექმნა სიყვარული და სადმა წავიდეს გარდა იმისა, სადაც ღმერთია. ჩვენთან დაიწყო ეს მსჯელობა. პასუხი როგორი იყო ახლა? სინოდმა მიიღო გადაწყვეტილება 2000 წელს თუ არ ხდები, რომ არ მიდის. ან ბავშვი რომელიც მოინათა, პიტა წერო თუ წყლითად მეც არ მოინათლება, როგორც წესი და რიტუალი, წესი და რიგია, ის მიდის ჯოჯოხეთში ფაქტიურად. რას ემსახურება ეს? ემსახურება მღვდლის ძალაუფლების გამტკიცებას. შეხედე მღვდელი თუ არ ასრულებს რიტუალს, თვით ბავშვიც კი ღმერთსაც კი არ შეულეს ბავშვი გადაარჩინოს. Ну, ეს აბსურდია. აი ამაზე ამ რიტუალზია დამყარებული მთელი ძალაუფლება. ეხლა თქვენ გინდათ და ჩვენ გვინდა, რომ ეს რიტუალი შევაჩეროთ სადღაც თუნდაც ერთი თვით. ეს ნიშნავს, რომ უკვე ამ სამკუთხედო ძალაუფლებას უკვე შეურყიოთ ასე თქვა საფუძველი. Და ეს იცი. ანუ ეს ფულზე მეტია მათთვის, ეს არის მათთვის ყველაფერი, იცით? აი ადამიანს მასაც შეერა რომ სინოც უნდა დაემორჩილოს, მაშინაც კი როცა ვიცი რომ არასწორი გადაწყვეტილება. ეს ჩემს გაუგებარია, სიმართლე გითხრათ. აი თქვენ ის დაუბრეთ. ნორმალურად ამ ვითარებაში მე ნაში. უბრალოდ ამის მიზეზებს, სოციალურ მიზეზებს რომ ჩაუღმავდეთ, ხო, რეალურად აი რა თქვით, ხო, ეს ინტერპელაცია რომ თითქოს ეს მარტო ერთი ყოფიერება არსებობს ახლა მოქალაქეებისთვის, ხო, ეს არის რაღაცა, თქვათ, ამ შემთხვევაში ეს თქვათ რელიგიურ რწმენაზე ვიტყოდ, ან რელიგიურ რიტუალებზე დაფუძნებული წარმოდგენა, ასევე საკუთარი თავის იდენტიფიკაცია როგორც ქართველი მართმადიდებლის და მე ამაზე შენდება მთელი ეს ეთნორელიგიური ნაციონალიზმი, ხო, რომელიც ჩვენს განსაკუთრებულობაში მესიანიზმში, ზეციურ საქართველოში, ხო, გამოიხატება და რეალურად ამ თვითიდენტიფიკაციის მიღმა, ხო, რომელიც ყველაზე გაზიარებულია ჩვენს ქვეყანაში, მეტყველო ყველაზე დიდი რაოდენობის ადამიანებს ჯერათ ამ წარმოდგენების, ჩვენ არ გვაქვს რაღაცა სხვა ალტერნატივა და რეალურად ჩვენმა პოლიტიკურმა ელიტებმა, ხო, ალბათ აქ უნდა აღიაროთ თქვათ ინტელექტუალური და სამოქალაქო ელიტების პრობლემას, ხო, ვერ შეიქმნა რაღაცა სხვა ტიპის თვითიდენტიფიკაცია, რომელიც ჩვენ როგორც ერთობას გვექნება, ხო? ა ვთქვათ, ეს იქნება რაღაცა ტიპის სრულიად სხვაგვარი კოლექტიურობა, თუ ვინ ვარ ჩვენ ეს საზოგადოება, მარტო აი ამ რიტუალში ჩართული და ამ ძალაუფლების ცენტრის გარშემო ორგანიზებული ხალხი, თუ სრულიად სხვა ტიპის ერთობა, რომელიც უფრო ინკლუზიურ სამართლიან იდეებს ედგას. და მეორე მხრივ, ჩვენს ქვეყანაში არსებული ეს ძალიან მძიმე სოციოეკონომიკური მდგომარეობა, თქვენ არ ხართ ხშირად საქართველოში, მაგრამ პრინციპში არსებითად არ შე ცვლილა 2000 წლების შემდეგ, ხო? აქ მდგომარეობა უკიდურესი სიღარიბე, მზარდი სიღარიბე, ეკონომიკური უთანასწორობა, ძალიან სუსტი სოციალური დაცვის სისტემები და საბოლოოდ ეს სოციალური იმედობა, ხო? და ეს შიშველი მდგომარეობა, ხო, ერთის ხრივ ეკონომიკურად. და ამ კმაყოფილებას სახელმწიფო მარტო რეპრესიით პასუხობს, ხო? ეხლა დღეს ხედავთ, არის კარანტინი, შეზღუდვები და ერთადერთი აპარატი, რომელიც სახელმწიფოს აქვს, ეს არის პოლიცია. გახარია მას თქვა, რომ აქვს თქვენი იმედი და პოლიციას დასჯის აღსრულებისკენ მოუწოდა. და მეორე მხრივ არანაირი სხვა პოლიტიკური პროექტი ან იდეა, რომელიც სხვა იდენტიფიკაციებს და
რეალობებს გააჩენდა, ხო, ჩვენთვის. ამიტომაც ალბათ ეს არ მხოლოდ საპატრიარქოს პრობლემა, ალბათ ის მარცხი, რომელიც მათ შორის პოლიტიკურ, ვთქვათ, ელიტებს ან სხვა კულტურულ ელიტებს შეიძლება მივაწეროთ, ხო, იმიტომ რომ ჩვენ ვერ მოახერხეთ რაღაცნაირად ახალი ტიპის ერთობის და თვითიდენტიფიკაციის შექმნა. Там хой албат ай эс тема უნდა გავაგრძელოთ, შეგიძლიათ ამ საკითხსაც რეფლექსირება, რომ თვითონ საპატრიარქოც მუდმივად უპირისპირებს რწმენას და ცოდნას, ხო, რაც რწმენას და რაციონალობას, მაგრამ არ ვიცი, ხო, ყველ ვისაც ოდნავ შეხება აქვს, თქვა, იგივე ქრისტიანობასთან და თეოლოგიასთან, ამგვარ დაპირისპირებას ვერ ამოიკითხავს ქრისტიანობაში, ხო? და არის თუ არა ამ დაპირისპირების ჩვენ, თუ არის თუ არა ეს დაპირისპირება ერთ მხრივ ცოდნის პრობლემის მაჩვენებელი თავად სასულიერო პირებში. თუ ეს ისევე და ისევე ძალაუფლებრივი საკითხია, იმიტომ რომ სწორედ ეს რიტუალი აძლევს მათ ძალაუფლებას და ხო. საერთოდ იცით რა შეესაბამება რომ ცოტა პრობლემის ვთქვათ ის აქტუალური პრობლემებს რო შევეხოთ, იმიტომ რომ ну, მე შემიძლია თქვა, რომ ეხლა ისეთი სიტუაცია არის, რა ქვია, ჩვენთან რომ აი, იცით რა შეესაბამება, ვინც უნდა ის იყვნენ. თუ გნებავთ, თუ უნდა თვითონ რომ არიან რაფინირებული ინტელექტუალები, რა ვიცი, ვალტერ ბენიამინის სპეციალისტი არის, მაგალითად მეუფე იობი, მისგან გავიგე მისი არსებობა, მან ის თარგმნის კიდევაც. ანუ ეხლა ხო რაზეა ლაპარაკი, ხო? დრო არ არის, იცით? არ არის დრო, დრო არ არის. ხალხი დავირუსდება და დანარჩენი პრობლემები და კიდე არის მშიერი. აი ეს ორი მომენტი არის. ხალხი არის მშიერი და დავირუსდება ხალხი. იქნება აფეთქება, ყველა ქვეყანაში იყო, რუსეთში იწება, ირანში და ჩვენთან არ არის ღონი, რასაც გახარი ამბობს, ყველაფერი ფიქცია არის. იმიტომ რომ არ სრულდება ეს каранტინი, ტყუილა აყენებს ჯარისკაცებს, ტყუილა დადიან პოლიციელები, ავტომატით არ სრულდება каранტინი და ეხლა მე მინდა გითხრათ, რა ხიფათი არის ხვალ? იმიტომ რომ საზოგადოება მედია არის კონცენტრირებული რატომაც აღდგომის ლიტურგიაზე, რომ იქ დავირუსდება ხალხი და სხვა ლიტურგიებზე არ ვირუსდება ხალხი. რატო ეს უცნაური, ასე ვთქვათ, რაღაცა აცდენა ცნობიერებაში? ხვალ არის დიდი ხუთშაბათი, ეს არის ზიარების დაწესების დღე, საიდუმლო სერობა. 4 დღეა საპატრიარქო მოუწოდებს, რომ მოდით მრავალნი და დიდ ხუთშაბათს არის წესი ისეთი, რომ ყოველი მიმსვლელი უნდა ეზიაროს ერთი კოვზით. ხვალ დიდი ხიფათი არის. ეს ერთი. მეორე, ყველა მართმადიდებელმა ეკლესიამ გამოაცხადა каранტინი და უთხრა, რომ ღვთლები აღასრულებენ თქვენ წინ. რუსეთის პატრიარქმაც კი სისხლისმელა კირილო, ხო? პატრიარქს რო ეთქვა და ეხლაც რო თქვას, რომ აი მე გადავიფიქრე. აი თავისი ეს ის რო მთელი მრევლი ემონება მას და ღვთლებიც ემონებიან სიკეთისთვის გამოიყენოს. სიკეთისთვის გამოიყენოს და თქვას, რომ მე გადავიფიქრე. ხო შეიძლება ესეთი რაღაცა, ხო? ხო ლოცულობს თელი ცხოვრება და ქრისტე და უფალო შეგუწადა, მოკვდება ეს ხალხი, ხო? რა ეს გაჯიქება? არც ერთი ქვეყანა არ არის, სადაც ეს დებატები მიდის, რომ каранტინი დავიცვათ თუ არ დავიცვათ და ხალხი დახოცოთ ქრისტეს გულისთვის. ესეთი დებატები არ მიდის არცათ მერთო ჩემო რა და პატრიარქმა რო თქვას არავინ ეგ იტყუება საპატრიარქო რომ მრევლი აგიჭახდება, არავინ არ გაუწევს ძინაამდეგობას, დაიხურავს ის ხალხი ქუც და დაემორჩილება ხმას არ გამ ვინმე თუ ვიღაცა გადარეული მდელი თქვის რომ ილია მეორეს არ ვემორჩილები უნდა გავაღო, პოლიცია დააკავებს უპრობლემოდ. იმას უპრობლემოდ დააკავებს. ხო, გინდაც ეპისკოპოსი იყოს ვიღაცა. ხო და ხვალი არის დიდი ხუჩებათი უამრავი აღდგომა არის, მე ეკლესია შეებლებაში კი არ მიდის, არის დღესასწაულები, ხო? არ დაკეტავენ ესენი და რო დაკეტონ, რა მოხდება, ხო? არაფერი არ მოხდება. ხო დაკეტეს ის ორი ტაძარი. ეხლა მიტროპოლიტი ნიკოლოზ ფაჩუაშვილი ამბობს, რომ ჯერ არ არისო სავსეო. პირდაპირ შეგიძლიათ ნახოთ რა, ციტირებ, არ არისო სავსეო. სავადყოფოებიო და რო გაივსება, მე ვიფიქრებ, თუ ამას ემატება ისა რა ქვია, აღდგომას საფლავებზე გასვლა. მიტროპოლიტი ალბა ამბა ალავერდელი დავით მახრაძე ამბობს, რომ ერთი ორი მღვლის დავირუსება არ არის იმის არგუმენტი, რომ ისა დავკეტოთ ეკლესიებო. იმ დავირუსებმა მღვდელმაც იცოდა, რომ ქონდა ვირუსი, ხო? მე როგორც გავიგე და მაინც იმსახურა ერთი წირვა, იმიტომ რომ თქვათ რა, რას ნიშნავს ეს ყველაფერი? ვირუსი არის, ხო? აქ ხო თეოლოგიაზე არ არის, არაფერზე არ არის ლაპარაკი. ვირუსია, ყველას ეხება ეს ვირუსი და იქნებ ცოდვა ეს ხალხი, ხო? ესე ხო არ შეიძლება არა და დღეს კიდე გამოდის მე ახლა უნდა ვთქვა მანიაკალური ღიმილით ეს ზუგდიდის მიტროპოლიტი გერასიმე შარაშენიძე და ამბობს რომ ეკლესიაში ისევ დაუბრუნდნენ იმ ნარატივს ასე ვთქვა რა რომ ეკლესიაში ვირუსი არ შეეხება თუმცა გუშინ
დეკანოზი ანდრია ჯაღმაიძე აცხადებს, რომ ჩვენ გარანტიას ვერ მიცემთო, რომ ზიარების შედეგად ადამიანი არ დაвирусდება. მე ხო არ ვიგონებ, ამას შეგიძლიათ ნახოთ ხო მედიაში ეს. და გუშინა საპატრიარქომ ესეთი კონტეინერები თხდელებს და თვითონ გამოაქვეყნა ეს ფოტოები დაურიგა სადეზინფექციო სითხეები. ხო ესე იგი იციან რომ არის ვირუსი. ხო თვითონაც რაღაცა ეშინიათ ამ ვირუსის, რომ ეკლესიების დეზინფექცია გაეკეთებინათ. ხო იციან რომ ეს რა ხდება რაღაც აბსურდში ცხოვრობთ და ხალხი ესე იგი ხალხი იმდენად არის დაბეჭავებული რომ უყურებს ამ ელიტურ ჯგუფებს რას მოილაპარაკებენ რომ გადარჩეს. მოხუცები, ავანტყოფები და რა ჯართელს და ახალგაზრდას არ ეხება ეს ვირუსი, ხო უყურებთ თქვენ და ესენი ეს გახარია გამოდის რომ ჩვენ ვერ მომოვილაპარაკეთ, თქვენ რა გინდათ, მეკითხებით ეს რაღაცებს, რაც გინდათ ისქენით, მე ქალაქები უნდა რა ქვია ჩავკეტო, ეკლესია მოს რომ მოვადით და რაღაცა ულვაშებში ეღიმება სიცხმისმელად, რა ხდება, ვერ გავიგები, რა უბედურება არის, რა მოხდა და დაუჩოქოთ, თხოვოთ, მოისყიდონ მაშინ, ფული უნდათ, მაგათ მისცემ ფული, ძალაუფლება უნდათ, მისცემ ძალაუფლება, გახარია მეფეთ გამოვაცხადოთ. Sürü etti ya da tavarı yarı arda iyi kutsa ses kalk. Ay sari meti ara peri. Da kuale minder o medya mi aksiyos kurat gibi baro. İk ne ba udidesi tavşekara, udidesi tavşekada ki de ziyare ba erti imiti. Kovzit rogor zura ba agniş ne sari gapet işe ba. Tuşen gulid ginda gavi meore eziyar ho. Da იმიტომ არ წახოთ სოლიდარობის გამო რომ სხვა არ დაიფიცირო ღთისინაში ხარ ნაზიარები შენ. აბა ღმერთი გეტყვის რატომ მაინ და მაინც мама შავდა კეკელიასთან არ მიხვედიო ხმერ ვერ გავიგე თქვენს ხო კითხულობთ არა რა ქვია სახარებას ხო რომ შეიყვარეთო როგორც მე შეგიყვარე ისე შეიყვარეთ ერთმანეთი და მე ირონიითაც ამბობ გარკვეულწილად ჩემი ასეთ ქრისტე რომ შენო ესე იგიო შენ ძმას ხედავო და ის არ გიყვარსო და მე რომელსაც არ ხედავო მე რატომ რაღაცებს მეუნები რომ ძალიან მიყვარ ხარ უფალო და ეს არ გიყვარს ვარ რა ახლა ეს ელემენტარულ რაღაცაზე უნდა ვსაუბრობდი ამ ქრისტიანულ და ღვთიურთხეულ იმაში რა ქვია წილხვედ იმაში რომ ეს და ეს მომენტი რომ როგორ აუტანელია უბრალოდ რა ჩემთვისაც რომელიც მე არ ფიქრობ კარგად ჩვენს იმაზე ეკლესიაზე რომ ეკლესია გადაიქცა სერიულ მკვლელად და გამწარებული ამას აცხადებს პოლიციისაც არ ეშინი არავის ახლა მე რო თქვა რომ უნდა დავხოცო ათასობით ადამიანი ხო დამიჭერენ არა ესე როგორ შეიძლება რა და ესე იგი მუნდა აჯახდნენ მღვდლები კიდე ერთხელ ვთქვი უნდა აჯახდნენ ახალგაზრდა თუ ძველგაზრდა მღვდლები უნდა აჯახდნენ ის ეპისკოპოსები ვისაც ესმის ცოტა ესმის აი მე ვატყობ რომ ესმის ცოტა ამ ეპისკოპოს საბა ინსკრიბოს ეპისკოპოსი გრიგოლ კლინის არ ვთქვი კაცი ექიმია და არ ესმის იმ რა როგორც კვირიკაშვილს რომელიც არის ექიმი და არ ესმის და გამოდის ჩვენი ყოფილი პრემიერ-მინისტრი და რეებს ლაპარაკობს რა ამით გონია რომ პოლიტიკურ კარიერას გაიტერებს გაიკეთებს ეს პანდემია ბევრ ამის შეცვლის ესეთი კონფორმისტები ამას ბილათ ვამბობ რომ აქ არ ვიხმარო ის სიტყვები რაც მომდის ახლა როგორც არის კვირიკაშვილი ხო ვერაფერ პოლიტიკურ კარიერას ვერ გაიკეთებენ ადამიანის გვამებზე ხო ვერაფერს ვერ გაიკეთებენ მაგრამ რატო უნდა მივიდეს ამამდე ჩვენ ხო ის არ გვინდა რომ ასე თქვა კმაყოფილები ვიყოთ აი კვირიკაშვილმა რატო არ დაიხოცოს ხალხი და მეფე იყოს კვირიკაშვილი იყოს რა ვიცი ორი кейს არის იყოს კონსტანტინე და ის ლიკინიოს თუ უკაცრავად შეგაცქვი. არა, მე სრულიად მესმის რომ რაღაც ახლა თეორიტიზების და რაღაც ესეთი მსჯელობების აზრი ახლა არ არის და მართლა გადარჩენის საკითხია და ჩვენც რაღაც აგანგებო მდგომარეობაში უნდა ვიმსჯელოთ და ვიფიქროთ ალბათ, მაგრამ აი თქვა ესეთი უტოპია რო წარმოვიდგინოთ რომ თქვა საპატრიარქო აორგანიზებს ამ ლიტურგიებს ხო ზიარებას და თქვა გახარიამ გადაწყვიტა რომ აყვეთოს. თქვენი აზრით როგორი იქნება საზოგადოებრივი რეაქცია? თქვა რაღაცნაირად აღმოჩნდა ეს ძალა. არა აქვს, მაგრამ აღმოჩნდა, ხო? საზოგადოება არაფრიშუაში არ არის. პოლიცია და ჯარი არ დაემორჩილება. მე წერდი 1000-ზე. ხაი, მაგრამ მინდა და მე ვთქვი. არ შეიძლება ჩვენი მღვდლების თორე ისე კარგია, რა თქმა უნდა. სამხედრო კაპელანი, მაგრამ ჩვენი რუსული პროპაგანდით და აპოკალიპტური ისტერიით დავირუსებული ტვინის მღვდლების შეშვება არმიაში არ შეიძლება, მეტად აგიჟებენ იმ ჯარისკაცებს. და იმას რა ქვია? პოლიციას და ეს იცის გახარიან და იმიტომ არის გინდ გახარი იყოს და გინ მიკი მაუსი იყოს რა მნიშვნელობა აქვს იცის და იმიტომ არის სუსტი და მაშინ უნდა მიეცა როგორ ტყეებს აძლევენ ახლა უტიფრა ღმერთო ჩემო ეკლესია არ ხურავს კარანტინზე და ესენი ტყეებს აძლევენ ისე უბრალოდ სამაგიროთ არ თხოვენ რომ ცოტა ეკლესიები მაინც დაკეტე რომ ცოტა მოხუც ხალხი გარდაიცვალოსო ხო თან ჩვენთან ხო არ არის როგორ საფრანგეთში რომ ყოველას თავის სახლი აქვს ხო ოროთახში ცხოვრობენ თაობები ცხოვრობენ და შენ თუ ახალგაზრდა ხარ, არაფერი და შეიძლება უსიმპტომოთი ხო და დაავირუსო და დახოცო ბებია ბაბუა და ის ხო შეიძლება ესეთი რაღაცა. ეს ხომ და გაითვალისწინონ არა?
და მიეცათ რაღაცა, მიეცათ, არ ვიცი, მოესყიდათ, ფული მიეცათ, ან აი როგორც ფეხზე ეკოცნათ, როგორც იმან აკოცა რომის პაპს, ესე იგი გააკეთებინათ კანონს, რასაც ითხოვდა პატრიარქი, მაგრამ ნუ თუ არაფერს არ ითხოვს და ამბობს, რომ არა, უნდა ვდგეთ, მკიცეთ და როგორც იქადაგა, უნდა წავიდეთ უფათან. ხო იქადაგა ესეთი რაღაცა, რომ გეშინით, რას ნიშნავს, ნუ გეშინით უფას თავისა მივყავართ, ანუ კოლექტივ ღვთისმეტყველისა, რა ქვია ღვთისმეტყველება, კოლექტივ ღვთისმეტყველებას ვაკეთებთ ერი, ვერ გავიგე მე, აი მეც კი ვერ გავიგე, როგორც ეკლესიამ თუ ის ავადმ სუნთქავმა სატანის მსახურმა ვერ ვიგებ, რომ რა უნდა, რატო უნდა იმასკნა, დახოცო ხალ, იქნება ვინმის მოკლა უნდა კონკრეტულად და ვითქან შევწირავთ იმათ მაშინ 15 კაცს, თუ მაგათ ღმერთს, რომელსაც ქრისტეს ეძახიან და სინამდვილეში ქრისტე კი არ არის, არის ანტიკური პანთეონიდან და არჩიონ თვითონ მარდუქი არის, მოლოქი არის თუ სხვა, თუ უნდა სისხლი იმათ ღმერთს და ის ეუბნება, რომ არა, დახოცეთ ხალხი, ხო იქნება მაშინ ცოტა ხალხი და აბა რა უნდა ელაპარაკო ეხლა? მაგათ რა თეოლოგიაზე უნდა ელაპარაკო? ყოველი დღეს არის ლოცვა, ხო, საღამოს ლოცვა, უკვე უამრავი ადამიანი შეიკრიბა. არაფერ დისტანციას არ იცავენ, ბზობაზე გამოჩნდა ტელევიზიაში ეს და ვერც დაიცავენ. ის პატარა სტიხაროსნები ცოდვა არ არიან, რომ წმინდავენ იქა, ისინი დავირუსდებიან, ხო, ცოდვა არიან ეს ხალხი და ეს მღვდლები რას ემსახურებიან? დაკეტონ თვითონ ეკლესიები მაშინ. არ შეიძლება ეს მღვდლობა პატარაზე უნდა დადოთ თავი, არ შეიძლება ესე, თუ რა თქმა უნდა არ ახართ დავირუსებული თქვენ ტვინით, ხო? მე რაღაცას იპოვით, ღმერთი მოგცემთ, ხო? ან რაღაცას იტაქსავებთ, ან გამოკვებავთ რა. ესე არ შეიძლება, ცოდოა ეს ხალხი, ხო? უკვე იფეთ მიუხედავად იმისა, რომ გარკულად კონფორმისტები არიან საპატრიარქოს წინაშე, ხო იძახიან ეს ამირან გამხრელიძე და ის მეორე იმნაზე ერთის ერთი მხრივ რო ველოდება მძიმე კვირები, მეორე ხოლმე ამბობენ, რომ არა, ეს ორი კვირა არ არის, იმიტომ რომ ეკლესია არის 1000 სლოვანი ინსტიტუტი და ქადაგებს. ჩვენთან ხო ქადაგებს ყველა? ყველა ქადაგებს, ეპიდემიოლოგი, პოლიციელი, ექიმი, არ ვიცი მე, ყველა ქადაგებს და ვდლები, რა თქმა უნდა, ვდლები უკვე გადასული არიან, ასე ვთქვათ, ტერორისტულ მესიჯებზე, რომელიც დღეს გააკეთა კიდე ერთხელ, მე რამდენი ტერორისტული მესიჯი უნდა თქვა მიტროპოლიტმა, ესე იგი, ზუგდიდისამ და ცაიშისამ და კიდე მე მგონი ლათინური ამერიკის თუ რაღაც ის არის, ეგენი ხო მთელი მსოფლიო ჩვენია. ისეთ მათი ზურასთან გადავალ, მაინც ამ საკითხს კიდე ერთხელ რო ჩაუხმავდეთ, აი ეს თქვენს ახსენეთ ბატონ ბასილ ეს პატრიარქის განცხადება, ხო, რომ ჩვენ ყველანი რაღაცა ტიპის ეს მსხვერპლშეწირვის ფორმულა, რომელიც ყველა ქადაგებაში ისმის, ხო, და რაღაცა ტიპის სიკვდილის ფეტიშიზმით თითქოს. მე მესმის, რომ აი დამოუკიდებლობის შემდეგ რაღაც ძირითად საეკლესიო ჟურნალებს და გაზეთებს თუ წავიკითხავთ, აპოკალიფსის იდეა, განადგურების იდეა, სიკვდილის იდეა არის ძალიან წამყვანი, ხო? თქვა რისი პროექცირება, თქვა ესენი ამის განმარტების მცდელობა შეიძლება, ხო, რაღაცა ტიპის ძიმე ტრავმატული გამოცდილებების საბჭოთა პერიოდში, მეორე ომის გამოცდილებები, რაცა სოციალური საცო წარკვეთა, მაგრამ ისიც გვესმის, რომ თქვა ეს აპოკალიფსის იდეა კონტროლის და დისციპლინერების ან სერიოზული იარაღია ეკლესიისთვის, ხო, იმიტომ რომ ამგვარად აშინებს ადამიანებს. და მართლაც აი ეს სიცოცხლის შემოქმედებითობის პიროვნულობის სიყვარული, ხო, ხა აღარ გავაგრძელებ, ხო, ის რომელიც შეიძლება ქონდეს ძალიან რადიკალური რესურსიც კი ქრისტიანობას გარკვეულწილად, ხო, გათავისუფლების, სოლიდარობის და ესეთი პრაქტიკები ჩვენ გვინახავს კიდე სხვადასხვა ისტორიულ რეალობებში, სხვა ქვეყნებში. დღეს ამაზე უკვე აღარც ვლაპარაკობთ, რომ ეს სოლიდარობის ეკლესია გახდეს, გაცემის ეკლესია, ხო? ამაზე უკვე აღარც ვლაპარაკობთ, მაგრამ ეს რა არის, ეს სიკვდილის ფეტიშიზმი და ეს სხვერპლშეწირვის მექანიზმი, რომელიც აი ესე ძლიერია მათ ინტერპრეტაციებში, ხო? საიდან მოდის ეს და თქვა აი ამაზე რეფლექსია რო გითხრათ. ამის ეს ძალიან კარგი შეკითხვა, უბრალოდ ამას ალბათ არის ეს ამ კვლევა ჭირდება საგანგებო ალბათ ეს ისტორიკოსების, სოციოლოგების სამწუხაროდ მე ვერ ვიტყვი საქართველოს კონკრეტულად რა ფაქტორებმა განაპირობა ეს. ბევრი ფაქტორი დაემთხვა ერთად ჩემი აზრით აქ და რომელიმეს გამოყოფა ძნელი იქნება. აი ხოლმე გამახსენდა ამ სიკვდილის გაფეტიშებაზე. ორი დღის წინ წავიკითხე თავსდები ერთ-ერთ სასულიერო პირის თავს, მამა თეოდორ გიგნაძეს ეწერა, რომ ჩვენთვის სიკვდილი ღირებულებაა. ეს იყო შემზარავი. მე მაშინ დაუწერე Facebook-ზე იყო თავსდები. მეთქი როდის მე გახდა ქრისტიანობაში ქრისტიანისთვის სიკვდილი ღირებულება. პასუხი რა თქმა უნდა არ მიიღია, მაგრამ უბრალოდ ეს არის მართალია, ეს ესეთი რაღაცა ნეკროფილური და რაღაც ეს სიკვდილის ისა, საიდან მოდის რა?
ამიტომ აქედან მოდის მე ეს ადამიანი რაფელი არ არის. არანაირ სოლიდარობა რაფელი სიკეთე და სიყვარული. აი მოდი დაუკვირდეთ რამდენად არის ქადაგებებში საერთოდ სიყვარულზე ხსენ, რამდენად არის სოციალურ სოლიდარობაზე საუბარი, როცა მართლა გაღარიბებული, გაუბედურებულია მოსახლეობის უმრავლესობა. არაფერი, არანაირ სოციალურ მსახურება არ გვაქვს, არანაირ საქველმოქმედო ინსტიტუციები საქართველოს ეკლესიაში არ მუშაობს. არ ვიცი, მართლა ეს ძალიან დიდი პრობლემაა, ჩემს მე პირადად არ მაქვს არანაირი პასუხი, თუ რამ განაპირობა ეს დღეს ჩვენთან ეკლესიაში, მართლა ეს ადამიანებს უნდათ მოკვნეს სიკვდილი, არ უნდათ ცხოვრება, სიცოცხლის რაღაცა ეს არის უარყოფითი გაგება. ხო, ბატონ ვასილისაც გქონდა ეს ახსნა ამის, მე პირადად არ მაქვს. ეს არის ესე იგი ამას დიდი ისტორია აქვს ამის, რა თქმა უნდა, ქრისტიანობაში ჩვენ ეკლესიამ არჩია გარკვეული ისინი, ხო არის საფუძველი, რომ სოფელი ესე ბროტებას აშინადევს, რომ ეს არის დროებითი, ასე ვთქვათ, დროებითი ხეტიალის პერიოდია მიწიერი ცხოვრება, ჩვენი უნდა წავიდეთ და ასე შემდეგ. აი მე მეუბნებიან, როგორც 100,000-მა მოწამე ეწამა, როგორც 6,000 გარეჯელი მოწამე ეწამა, ისე უნდა შევხვდეთ შენ ახალ ლაჩარი ურთნა ასე შემდეგ. ეხლა ეს ხო ხედავთ, რომ არის ამის გარჩევის დრო, მართლაც არ არის, მაგრამ ხუნდა ითქვას, რომ ეს არის სხვანაირი ინტერპრეტაცია, კრეხელობა არის, შეურაცხყოფა არის იმ მოწამეების და რაღაცა ფანატიკოსი ბრმადმორწმუნეებად არის გამოყვანილი 100,000 მოწამე და ეს ერთი და იგივეა, ეს არის ვირუსი და როგორი მთელი ისტორია არის ეკლესიები, გნებოთ მართლმადიდებელი ეკლესიები როგორი ქცეოდნენ ეპიდემიის დროს. ესენი რატო იგონენ? ესენი ფუნდამენტალისტები არიან ჩვენი ეკლესია, არიან რევოლუციონერი ფუნდამენტალისტები, რომელიც საეკლესიო ტრადიციასთან წყვიტავენ კავშირს და გაწყვეტილია დიდი ხანია. იმ საუკუნეებრივ კონსერვატიზმთან გნებავთ, წყვიტავენ კავშირს. იმ ტრადიციულ კონსერვატულ თეოლოგიასთან წყვიტავენ კავშირს და ახალ ინტერპრეტაციას უკეთებენ, ასე ვთქვათ, საეკლესიო ისტორიას, ან წმინდანთა ცხოვრებებიდან, ან დოგმატურს და ასე შემდეგ. აი რა ფენომენი, რა გრძნობა გნებავთ არის დაკავშირებული ჩვენ ეკლესიასთან? აი რა არის? უპირველეს ყოვლისა არის მუქარა, სუ იმუქრება. ეკლესია იმუქრებიან, ღვთლები იმუქრებიან, მორწმუნეებიც. ხო სუ რაღაცა, ესე იგი, ალყაშემორტყმული ციხესიმაგრის შეგრძნება აქვთ, რომ ჩვენ ტრებითა ვართ გარშემორტყმული, აი ისინი არიან მოძმე მართლმადიდებელი ეკლესიებიც არიან რაღაც მასონებით ისა და ასე თქო ჩვენმა დავიცვა და ეს ალყაშემორტყმული ციხესიმაგრის ფსიქოლოგია, რა თქმა უნდა, ამ ფსიქოს აზრი აძლიერებს და იკარგება საერთოდ ქრისტიანობა და რჩება ფსიქოზი და ეხლა მივედით იქამდე, რომ საკუთარი ეკლესია საკუთარ მოსახლეობას ხოცავს. აი ამ რეალობამდეა რამ რო ვამბობ ტვინს არ ჯერა თვითონ, მაგრამ ეს რეალობა არის და იმდენი არანაირი აღშფოთება არ არის არც მრევლში, არც სამღვდელოებაში, არც საზოგადოებაში და ჩვენ უყურებთ, როგორ მიდის ეს ხალხი და ვირუსდება. კი, ის ხალხი ამბობს ესეთ რაღაცას, რომ ჩვენ აქ მოვედით, მამა გვითხრამ, იმათ არიციან ეს. რაღაცნაირად სახელმწიფოს მოვალეობა არ არის სახელმწიფო, ხო? იმიტომ რომ თუ ძალა არ აქვს, სხვა გზა უნდა გამონახოს. არის რამდენიმე გზა, მე რა ვიცი კიდე, მოლაპარაკება, დაპირება, გამიგეთ რა შეასახი. გასაგებია, რომ სპეციფიური სიტუაცია ჩვენთან, გავიმეორებ, რომ ეკლესია სახელმწიფო სახელმწიფოშია. სხვაგან არ არის ეს. არ არის ეს ქრისტე მართლმადიდებლური ეკლესია, არც ერთ ქვეყანაში არ არის ესე, რომ სახელმწიფო სახელმწიფოში იყოს და პირიქით რასაც უნდა იმას აკეთებდეს ფაქტიურად ხო ამ საცოდამა ხელისუფლება ხო გამოაცხადა каранტინი. რაღაცა ხო უნდა რომ გააკეთოს. სუწყვაწაღებულები ხო არ არიან, ჩააყენა იქ ჯარი, ეს ეპიდემიოლოგებიც იმაშובია, მაგრამ შხამი ეს ყველგან არის. გამიგეთ, აი ეს იცით რა არის, რომ აი ამ არაქრისტიანულმა და არამართმადიდებლმა იდეოლოგიამ, ხო, ეს შეეზარდა ქართულ იდენტობას, მეობას. აი ესეთ რაღაცებს თუ იყვი, რასაც ვგლები, ბოდავენ, შენს ქართველი ხარ. და ამიტომაც ეპიდემიოლოგები ამბობენ, რომ რა არის მართმადიდებლობის დევნა, ამ შტამპებს იმეორებენ, რომ მეც არვიო, თვალი დაუდგა ევროპას, როგორც შერეკილებში არის, აი ცნობილისა. ამიტომაც ეპიდემიის დროს ეპიდემიოლოგი ბოდავს, პოლიციელი ბოდავს, მღდელი ხო საერთოდ ბოდავს პანდემიის დროსაც და არა პანდემიის დროს. ერთნაირ რაღაცებს ყველა რელიგიაში გადაც უცებ, გამიგეთ, თავის მოვალეობას არასრულებს არავინ და რა ხდება? საცოდავი ხალხი, გამიგეთ რა შეიძლება. მე ხო პასუხი, აი აქაც კი საფრანგეთში რო არაფერი არ მომზადდეს რედიგით ხალხზე, არავინ არ არის პასუხისმგებელი. იხოცებიან და პრეზიდენტის კარგათ არის ისიც, ელიტები კარგათ არიან და არც ადვოკატები არიან და არც ვინმე რომ იმათ უჩილონ. მე რა გტება ეს ხალხი, იმიტომ რომ ენაწარმოული არის, ხო, ესე იგი.
და როგორც გაუცხოებული ეს ხალხი ნუ რა ქნეს არ არის საშუალება მოკვდება ხო და ბოლოს მინდა თქვა რომ აღარ რა ქვია შეგიჭამოთ აი ამ დეჰუმანიზაციაზე მე ამასაც ვხედავ აქ უბრალოდ აქ დავინახე პირველად და მე მიმოქცია ყურადღება საქართველოსი ნუ სოციალური ქსებიდან რომ უკვე იწება ლაპარაკი რომ ჩვენ ამობივი და აქაც ერთი თვე ავართ გას გარანტიში ამობივი და ახლა კონსენსუსია რომ მოდი იცი რა გაისხიპო სტოტები მავნე თუ მოხუცები დავანტყოფები არიან აღარ შეგვილია ესეთი ცხოვრება ჩვენ რა გვინდა გაგართობა გვინდა აი მზეარი გვინდა და მიცი რა მოკვდე მაშინ აი ამ ეს ადამიანი ხო ცხოველია ეთყობა მაინც არც ცივილიზაცია და არც ქრისტიანობა საქართველოში რა ზელაპარაკი და აღარ უნდა თუნდაც რომ ცხსავსე ცხოვრებით იცხოვრონ ჯერ ესეთი ახალგაზრდა რო არის არ არის დაზღვეული მეორე ეს არის ჰუმანური არ არის ეს არის ამას ვილათ ვამბობ არ შეიძლება ესეთი რა და ბევრი ადამიანი ავრცელებს ამას რომ აი მე ამომივიდა ზოგი ხუმრობით ზოგი ნახევრად ხუმრობით და უკვე იწება ეს იმიტომ რომ ბუნებრივია გაბეზრდა ხალხი თან კარგად ცხოვრობდა ასე თუ ისე ნუ კარგად როგორ ინტენსიურად რა ეს ხო ფსიქოლოგიაზე მოქმედებს ჩაკეტულობა ჩაკმარა ეხლა კიდე ეს სოლიდარობაც უნდა გამოამჟღავნოთ იმ ხალხის მიმართ მოხუცების მიმართ სოდვა არიან ისინი და არ შეიძლება ესეთი რაღაცა რომ ჩვენ ესე იგი თქვათ რომ რა ხან ეკლესია არიცავს ესეც კი მოვიდეს მიზეზად მაშინ არც მე არ დავიცვა და წავა და ბიბლია არა ეს არ შეიძლება აუცილებლად ყველამ უნდა დავიცვათ კარანტინი რომ აქ მართალია იხოცება დღეში 700 კაცი მაგრამ რაღაცა სიკეთე ცოტა ჩანს კარანტინი არის ერთადერთი ისა მთელი გაწაიკითხეთ ეპიდემიოლოგიის ისტორია ძალიან საინტერესო მით უმეტეს ეხლა არიცოდნენ ეს შავიჭი რა იყო მე-19 საუკუნეში მაგალითად ხო და კარანტინით აკეთებდნენ რუსეთშიც საქართველოსშიც ნუ რუსეთში უფრო შენარჩუნებული არის დოკუმენტაცია ისტორიული და თქვა თვითონ გაიქცა ერთი გუბერნატორი მეორე მოკვდა მოსკოვიდან და პატრიარქი ნიკონი თვითონ აორგანიზებდა კარანტინებს არა მარტო ეკლესიები დაკეტა კარანტინებს აორგანიზებდა ფულს აძლევდნენ ხალხს ეს მე მგონი მერე იყო ყოველ შემთხვევაში აი რუს იმ რუს გლეხებს ხო რომელი ფაქტიურად იმ პერიოდის გლეხების მენტალიტეტს უკეთებენ ჩვენ მრევს რომელიც ამბობს რომ ვირუსი არ არის და რაღაც გამიგეთ და იმათ ცოტა ფულს აძლევდნენ რომ მოდიო კარანტინში და ისინი მოდიოდნენ გამიგეთ და ამ კარანტინით შეაჩერეს ეს შავიჭი იმიტომ რომ არც წამალი ხო ისევე არის ხა ჩვენთან არ არის წამალი იგონებენ ხო ამიტომ კარანტინი ერთ-ერთი გამოსავალი არის იმიტომ რომ არ შეიძლება რომ სუსტების და მოხუცების ან ავანტყოფების იმაზე ჩვენ ინტენსიურად ვიცხოვროთ მე როგორ უნდა ვიცხოვროთ ხო ეს არაჰუმანური იქნება ძალიან აი მაგალითი მოვყვანა რა ხდება ჩვენთან. ზურეთ, ძალიან დიდი ბოდიშ ერთი ტექნიკური განმარტება უნდა თქვა, რომ ჩვენ ველოდები თქვენგან შეკითხვებს, ყველა კითხვა მოვა ჩვენთან და რა თქმა უნდა ჩვენს სპიკერებს დაუსვა, ამიტომ გთხოვთ რომ თავი არ შეიკავოთ და მოგწერათ კითხვები. მოკაცრავად. აი სწორედ ამ დეჰუმანიზაციას მინდა შევეხვამ თემაზე. აი რაც გამიხარდა თქვა და რაც მოხდა ახლა ჩვენ კორპუსში გერმანიაში ერთმა ახალგაზრდამ გამოაკრა განცხადება რომ აქ ჩვენ კორპუსში ცხოვრობენ რამოდენიმე მოხუცი ქალბატონი და გამოაკრა განცხადება რომ ვინაიდან მე ვარ ახალგაზრდა არ ვარ სარისკო რისკის ჯგუფში და ამიტომ შემიძლია საყიდლებზე წავიდე თქვენთვის და მოვიტანო აი სათვის პროდუქტები და ტელეფონის ნომერი დატოვა და ესე აი ასეთი რამ შეიძლება თვითონ ეკლესიამაც გააკეთოს ჩვენთან ესე წინვალე იდეა რომ აი ესე გამოხატოს სოლიდარობა ხა ამასე მოსმენ რომ აი წირვაზე მოსვლის სიყვარულის გამოხატულება ერთ-ერთმა სასულიერ პირმა ახსენა სიყვარულის გამოხატულება დღეს ამ პირობებში აი ეს იქნება რომ აი ესე დავეხმაროთ ამ გაჭირებულებს რომელიც არიან ჩაკეტილები და თქვა შეიძლება არა აქვს საშუალება რომ გავიდნენ და საყიდლებს ესეთ ძიმე ვითარებაში არაფერი მსგავსი არ ხდება ეს არის ძალიან გულსატკენი ნამდვილად ხო ნუ ძალიან აშკარაა რომ სიტყვით ვახსენე ხა ბატონ ბასი მახსენე რომ ეს მოწამეობის ისა აქვს აი ეს ნარატივიც არის ეს თქვა შექმნა საქართველოს ისტორიის რომ აი ვინ ვარ ჩვენ მთელი ქართველობა საქართველოს ისტორია მთლიან ვებწოდით ურჯულოებს ანუ არაქრისტიანებს და აი ეს მებრძოლი ნარატივია ქრისტიანობის რომ ჩვენ ასე ვთქვათ ვიცავთ ეროვნულობას ვიცავთ სარწმუნოებას და წერია გარედან და აი დღეს ეს გრძელდება თითქოს აი ეს ინტერპრეტირებული ისტორია რაც ბუნებრივია არ შეიძლება ასე განმარტო მთელი ისტორია აი ეს ინტერპრეტაცია დღესაც ვრცელდება გრძელდება და ჩვენ კვლავ თითქოს აი როლებში ვართ შესული ამ წინაპრები რომლებიც წამოვიდგენი რომ აი იცავდნენ ამას ხმლი და თავს წირავდნენ ასევე სარწმუნოებას და დღესაც იგივე ვითარებაში ვართ თითქოს და ამაზე გამახსენდა ახლა მოწამე ორი დღის წინ წავიკითხე არსებობს ორი ტრაქტატი შემონახული მესამე საუკუნიდან მესამე საუკუნეში მოგეხსენებათ ქრისტიანობა დევნილების პერიოდში და სწორედ მაშინ იყვნენ მოწამე პირველი სამი საუკუნის განმავლობაში და ორი
ნაშრომი არის დაწერილი მოწამეობის შესახებ. Რა არის მოწამეობა? წმინდა კვირიანე კართაგენელის და ორიგენე ალექსანდრიელის. არსად არც ერთში არ არის ნახსენები საერთოდ ზიარება, რიტუალი, ევქარისტია და ასე შემდეგ, რომ აი ჩვენ ვინმე გვიშლის თქვა ზიარება. Რა თქმა უნდა, იქ მარტო იმაზე არის ყოფილი. მსახურებაზე მსახურების აგრძელო არამედ პირდაპირ ხოცავდნენ ადამიანს ხო ეს რომაელი ჯარისკაცები და ასევე ხალხი მაგრამ ხო შეიძლება იქ ნახსენები ყოფილიყო აი შეკრებისას ბევრი ჩვენ შემთხვევები ვიცით ისტორიულ შემთხვევებს რომ შეკრებებოდნენ ღვთისმსახურების დროს და მაშინ თავს ესხმოდნენ თქვა რომაელი ჯარისკაცები იჭერდნენ ატყობდნენ და მოწამებულებს აღესრულებდნენ ერთი სიტყვაც არა ნახსენები რომ აი თქვენ უნდა მოხვიდეთ ღვთისმსახურის შეკრებაზე რომ ცოდვა და ასე შემდეგ არაფერი საერთოდ არა საერთოდ ადრეულ ეკლესიაში ცნობებიც კი როგორია როგორი იყო ლიტურგია რა ხდებოდა დღეს კვლევარებს ლიტურგისტებს უჭირთ რომ აღადგინონ რეკონსტრუირებინ მოხდნენ თუ როგორ ასრულებდნენ ღვთისმსახურებას პირველ საუკუნეებში ან მეორე მესამე თუნდაც მეოთხე საუკუნეებში ეხლა წმინდა იონო ქროპირის წირვა ტარდება ჩვენთან ხო ეხლა მარხვის პერიოდში ზედათ ბასილიკით აი წმინდა იონო ქროპირი როგორ ატარებდა წირვას ჩვენ ესეც კი არ ვიცით მეოთხე საუკუნეში რომ მისი სახელობის ერთი მთავარი ლოცვა არის შემონახული და ყველაზე საინტერესო რა არის რომ თუ რამდენად მოდის წინააღმდეგობაში აი ხლა რომ შევადაროთ მოგვიწოდებენ შო რომ ოქროპირის როცვას დავესროთ და ამ დროს ეს მოდის წინააღმდეგობაში თვითონ იონ ოქროპირის სწავლებასთან რასაც სწავლიდა ის აი ხლა მინდა თუ შეიძლება ორი სიტყვით წავიკითხო ციტატა იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ბევრ ამას ეხება ბევრ პრობლემატიკას საქართველოს აი გეოსოციალურ მსახურებაზე ახსენ თქვენ თვითონ თამთა თორცდება ეს ციტატა მაშინ გაგაცანით და მინდა რომ ახლა წავიკითხო აქ ნანა გვისმენე. აი და იგივე ხდება რა რიტუალს. აი ციტატა მომაქვს. მესერც მინდა ინო ოქროპირის მათეს სახარების განმარტება. რა სარგებელია იმაში რომ ქრისტეს ტრაპეზი ოქროს ლარნაკებით არის დამძიმებული, მაშინ როცა თვითონ ის შიმშილი ტკდება. დაიწყებს შიერის დაპურები და რაც დარჩება იმით შეამკეს საკურთხეველი. შენ გაქვს ოქრო ბარძიმი, ოქროს ბარძიმი და ერთი ჭიქა წყალს ერთ ჭიქა წყალს გასცემ, რა სარგებელია ქრისტეს ტრაპეზს ოქრო მკედის გადასაფარებლისაგან. რა სარგებელი აქვს ქრისტეს ტრაპეზს ოქრო მკედის გადასაფარებლისაგან, თუ გაჭირებულს არ შემოსავ. ამით რას მოიპოვებ? მითხარი თუ ხედავ რომ ქრისტეს საზრდო არ აქვს. და ამ შემთხვევაში გულისხმობს გაჭირებულ ადამიანს და მას საკურთხევლის ძვირფასი ფარჩები დაფარულს მიატოვებ. მას ეს იამება? არ განარისხებს ეს უფალს. ან თუ ხედავ ქრისტეს ზონძებით შემოსილს, სიცივით გაყინოს, ხოლო შენ მას მოსასხამს არადგლებ, არამედ ოქროს სვეტებს აღმართავ ეკლესიაში და მოგრომ ეს მის საპატივცემლოდ გააკეთე. Ну თუ ეს არ არის მისი დაცინო შეურაცხყოფა და შეურაცხყოფაზე მეტიც. არ ფიქრო რომ ასე ექცევ ქრისტეს, როცა ის მოდის შენთან, როგორც ვინმე ყარიბი უსახკარო და შენ კი არ უმასპინძლები მას, არამედ დამუშავებული ქვით ამკობ მისი ტაძრის კედლებსა და სვეტის თავებს. ლამპრებს კი ვერცხლის ჯაჭვებით ამაგრებ. შენ არ გინდა რომ დაინახო უფალია ჯაჭვით შეკრული საპატიმროში და ასევე ერთი პატარა მაგალითი მინდა მოიყვან რაც უშუალო წირვას ეხება არის ეს ისტორიული ამბავი ასე ვთქვა წმინდა აკაკი ამიდელის ცხოვრებიდან არის იყო ეს მეოთხე საუკუნის წმინდანი იყო ამ დროს იყო ომი რომის იმპერიას და სპარსეთს შორის დამთავრდა ომი ზავით დასრულდა და ამ დროს ქალაქ ამიდაში ქალაქ ამიდა თანამედროვე სირიის ტერიტორიაზე თორცდა თუ ერაყის სასაზღვრო ქალაქი იყო რომელ ჯარისკაცებს ყავთ სპარსელი ტყვეები აყვანენ და მა ელოდებიან გამოსასყიდს სპარსელებისგან. ნუ არიღებენ გამოსასყიდს, ამ დროს ეს ხალხი იხოცება საპატიმროში სპარსელებს. ამ დროს ამიდის ეპისკოპოსი კაკაკი სინოდის კრებას იწევს, როგორც ეს ანალოგი რო გავაკეთოთ, ანალოგია რო გავაკეთოთ ჩვენ მოვლენასთან და მოუწოდებს ეპისკოპოსებს ეს სამღვდელოებას ჩვენი ღმერთი არ ჭამს არსონს მას არ ჭირდება ოქრო და ვერცხლი, ჩვენ გვაქვს ოქროს და ვერცხლის ბარძიმები და ფეშხუმები. გადავადგინოთ, გავყიდოთ, მივცეთ ეს რომელ ჯარისკაცებს და გავშვოთ საცოდავი ხალხი და ის ამას აკეთებს. ახლა შეხედეთ, ეს არის ქველმოქმედება და სიყვარული ორ სხვადასხვა დონეზე. ჯერთი რომ შენ გიყვარს ადამიანი და ამ დროს სწორედ რიტუალურ საგნებს წირავ მათ. ანუ შენ რიტუალი არ არის, მშვენიერ უკვე აქ ჩანს. ადამიანია მთავარი. ეს ერთი. მეორე კიდე ეს ადამიანი ვინ არის? ეს არის შენი მტერი, იმიტომ ომი ქონდა. ხო, იმანაც სპარსელებს დაგიხოცეს ხო შენი რომაელებს, შენი თანამემამულები და განსხვავებული სარწმუნოებისა, ხო, მაზდეანური იყო მაშინ სპარსეთი. და დღეს ჩვენ საქართველოს, ჩვენ ქართველებს რას უკეთებს თანამედროვე ჩვენი საღვდელოება და სინოდი? აი პარალელი რო გავალოთ უბრალოდ. და მე ვსაუბრობ თუ აი ეს არის მართლმადიდებლობის დაცვა და ჩვენ ტრადიციებს ემოშვებით, ასე თქვა, ვიცავთ და ვაგზელებთ. აი ბოლო გამის თმა მინდა მეტი არ ფიქრობ რამ ხელა კონტრასტია და ხელა გადახვევა და ამდენი არაჰუმანურია ჩვენი
Albat imitom rom religiis რელიგიური ტიპის არგუმენტები ძალიან ძლიერია და საბოლოოდ საპატრიარქოს ძალიან ძლიერი პოლიტიკური და სოციალური გავლენები აქვს. ახლა ჩვენც, ვინც თქვით სამართლიანობის უფლებების საკითხავზე მუშაობთ, ანუ სხვა ჯგუფებიც, რაღაცა თუ გვიწევს თეოლოგიასთან შეხება, მე ხომ იმისა რომ ალბათ სხვა რეალობაში არ დაგჭირდებოდა ხო მისი მასში რაღაც პოლიტიკური რესურსების ძიება და ასე შემდეგ, ხო? Და ნამდვილად, როდესაც კვადრატზე ძირითად ქრისტიანულ ტექსტებს კითხულობ პროგრესულ იგივე თანამედროვე თეოლოგებს, ქრისტიანობა სწორედ აი ამ ტრიუმფალიზმზე, გამარჯვებაზე და ძალაუფლებაზე უარის თქმა და რაღაც რადიკალური გარღვევა ადამიანის სიყვარულისთვის, ხო? ან თქვათ იგივე ქრისტეს იდეაც, ხო, განკაცების, ეს არის სწორედ ადამიანისთვის ფასის დაბრუნება, ხო? არა, ონტოლოგიური ფასის დაბრუნება და საბოლოოდ სოციალური და ასე შემდეგ ფასის დაბრუნებაც. Მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ თქვათ ადამიანის და პიროვნების თეოლოგია, ხო, და თქვათ ამასთან დაკავშირებული იდეები არც კი ვრცელდება. ან თქვათ იგივე პატრიარქის ქადაგებები რომ წავიკითხოთ, როგორც წესი ის ძალიან კოლექტივისტურია, ხო, ლაპარაკობს ამ ჩვენის გადარჩენაზე, ჩვენს გადარჩენაზე და როგორც წესი ის აი ამ დაცლილია სოლიდარობის, ჰუმანიზმის იდეების. რაც ჩემი აზრით საბოლოოდ ანტიქრისტიანულიც არის, მაგრამ ალბათ ჩემი მოსაზრება ძალიან მნიშვნელოვანი არ არის. ამის ერთ-ერთი ძალიან ფუნდამენტურ მიზეზად ხო არ ხედავთ ცოდნის პრობლემას, იმიტომ რომ გვლად კურთხევა ხდება ყოველგვარი წინაპირობების გარეშე, საპატრიარქო არ მკვეთრად იზოლირებული სხვა ქრისტიანული სამყაროდან, აკადემიური სივრცეებიდან და დაახლოებით რომ წარმომედგენია თქვა იგივე სინოდის წევრები, რომლებსაც განათლების, თუმცა არიან განათლებული ექსტრემისტებიც, ხო, რა თქმა უნდა, ჩვენს წიაღშიც. მაგრამ ერთ-ერთი საკონცე პრობლემა ეს ხო არ არის, უბრალოდ სერიოზული ხარ ეზია განათლებაში, თანამედროვე აკადემიურ დისკუსიებში, თქვათ ქრისტიანობის შიგნით არსებულ ინტერპრეტაციებში ამის გაზიარება არ ხდება და არის ეს შიშველი ძალაუფლება, მისი მოხვეჭის ინტერესი და ეს თქვათ ეთნონაციონალისტურ, ეთნორელიგიურ იდეებზე დაფუძნებული რაღაცა გამონაგონი, რაღაცა წარმოსახვითი რელიგიურობა. აი თქვათ ამ განათლების პრობლემას განსაკუთრებულად თქვენ უფრო მეტი შიგნიდან გაქვთ ეს დანახული, მათ შორის ბატონ ბასილი, მე მინდა რომ мама ბასილი თქვა, მაგრამ ალბათ კორექტული არ არის, თუმცა წეღან ზურამ ასე მოიხსენია. ესეც რა შეიძლება საქმე, რომ მართლაც გამოირჩევა ჩვენი ეკლესია, მართლაც უდაბნო არის, განათლების არ ყოფნა არის უდაბნო სრული მაგხრივ და მაგრამ არიან რამდენიმე ერუდირებული რომელმაც რაღაცები დაამთავრეს, ასევე არიან ერისკაცები სასულიერო აკადემიაში, რომელმაც რაღაც უნივერსიტეტიც აქვს, ხომ, ანდრია ბიროწოდებულის სახელობის. მაგრამ აი მაგალითად არის სამართლის საეკლესიო სამართლის დოქტორი არის ერთი მღვდელი, რომელმაც საზღვარგარეთ დაიცვა, ერისკაცები არიან, რომელმაც დისერტაციები დაიცვეს თეოლოგიაში, შეიძლება მღვდელიც არის, ხო, მღვდელიც არიან. Ну, ის ერთ ის გვდელი ერთ-ერთი არის, რომელიც იღებს ხმას ფოტოშორის იმ 3-4-დან. მაგრამ არიან კიდე ისე უდაბნო არის, მაგრამ ეხლა 1-2-3-4 მერცხალი ვერ მოიყვანს, ხო? გაზაფხულს სინოდშიც არის მთავარეპისკოპოსი მელქისედეკი, რომელიც ათენის უნივერსიტეტი დაამთავრა. და მე ვარ დარწმუნებული, რომ ის მიეკუთვნება იმათ, ვისაც ესმის, მაგრამ აი ამ როგორც ამ შიშისათვის, როგორც იტყვიან, და ეს შიშიც აუხსნელია, ანუ რა თავის სტატუსის დაკარგვის თუ ანუ ისინი ფიქრობენ, რომ პანდემია ჩაივლის, ვიღაცა მოკვდება, ახლა 10-იოდე ბებო თუ 500-იოდე ბებო მოკვდება, მაგრამ მე მე პატრიარქი მომიგრიხოს კისერს. პატრიარქი შეუძლია, რომ მაგათ ყოველას მოუგრიხოს კისერი, ნუ იმ ამ ბავშვი რომ გააგდოს უბრალოდ რა. და დავკარგავს სტატუსს. ეხლა რამდენად ღირს თუნდაც ერთი ბებოს ცხოვრებათ მთავარეპისკოპოსი მელქისედეკის. აი პირდაპირ მე უნდა მინდა აქედან მიმართო, აი არკადი. ხო იცნობ, მეც მიცნობ, ზურასაც იცნობ. რაღაცა გააკეთე კაცური შენ ცხოვრებაში, ხო? რომ დადიხარ იმისავით და ესე და იმას ხო გააკეთე რაღაცა, რა ამოიღე ხმა, უთხარი ამ ხალხს. იმერეთში მაინც ამოიღე ხმა. ხო ხარ კაცია რა? რა არის ეს მე ვერ გავიგე, ხო არ გადაირიეთ საერთოდ? და ხო არ შეგრჩებათ მე ეს, ხო არ შეგრჩებათ? თქვენ ხო თქვენ თავსაც იკლავთ პირდაპირ, ან გადატანითი მნიშვნელობით, არა? ამიტომაც ის ცოდნი, ასე თუ ისე ხალხი ვერ აღმოჩნდა პიროვნულად ქრისტეს მსახური და
დამარცხდნენ და უყურებენ ამას ყველაფერს. კი, იტანჯებიან ყველაფერი, მაგრამ ვერ იღებენ ხმას. ვერ შემოიხიებენ ანაფორას და იტყვიან რომ რას აკეთებ თქვენ კაცო? თქვენ გლები ვართ თუ გლები ვართ როგორც გამიგეთ ესეთი რაღაცა არის. ანუ ამ განათლებამ არ იმუშავა თუ შინაგანი თავისუფლება არ აქვს, თუ ქრისტე ვინ შეიცნობს ქრისტეს ესე ვინც ლაპარაკობს ყველა რაღაცებს იტყუება და რაღაცებს ფარისელოს, მაგრამ აი მაინც ხო ვერ დაინახეს რა სახარებაში, რას აკეთებს, რა უნდა გამიგეთ რომ ის ესეთი რაღაცა რომ ჩვენ ქრისტე არის შუაში არ არის ეგრე ხო? ხო ვიცი ჩვენ რომ ქრისტე კი არის რეალურად, მაგრამ გაიწია თვითონ თქვა რომ ადამიანი იყოს აქ. და მიგე რატო ეწამა ეხლა არასკეს არის ნება, რატო ეწამა ადამიანური ბუნებით, რატო ეწამა ან საერთოდ ადამიანური ბუნებით ეწამა ხო რომ აიო ნუ აწამებს სხვასო, აი ხედავ როგორ მაწამებს უმე და ნუ აწამებს სხვასო და მით უმეტეს ნუ დახოცავ თქვენ მრევლს გამიგეთ რაში, აი ეს დამავიწყდება ეს რაღაც ამ საუბარში მე ისე მახსენდება რომ რაზე ვლაპარაკობ ჩვენ რომ ეკლესიას ვეხეწვებით რომ ნუ დახოცავ მრევლს ნუ დახოცავ რა ხდება აი სადამდე მივიდა ეს კათოლიკოს პატრიარქის დამსახურება არის პირადად სადამდე მიიყვანა რომ რაზე ვლაპარაკობთ ეხლა ჩვენ და მაყურებელი ნორმალური ხალხი ვართ ხო და რაზე ვლაპარაკობთ რომ ეკლესიამ ქრისტიანებმა დახოცონ ხალხი არ დახოცონ ისინი გამოდიან აი ამ ღიმილებით ეს ულვაშებში იღიმებიან მოდით მა და პანდემია არის ხო პანდემია გაწყდა ამერიკა აქა თქვენ რა გონიათ ვერ გავიგე რომ იქა ვართ რა ქვია კონსულზე ვართ თუ რაში ესაკუთრება მე ვერ გავიგე და ასევე ეპიდემიოლოგები არ არისხებენ განგაში ზარს არ არისხებენ ეს ლაპარაკი არ შეიძლება ეს ლაპარაკი რომ მე რეკომენდაცია და იცი აი დისტანცია დავიცავი და როცა ხელისუფლება და ეპიდემიოლოგები ესე ლაპარაკობენ და ლოღნიან ის მრევლი მივა იმიტომ რომ იქიდან ეუბნებიან რომ მოდი აი ესე იმპერატივად ეს ეუბნება თუ აი ხა გონიერი ხომ არა ხა თუ გონიერი ხა წადი თუ ახველებ არ წახვიდე ესე არ უნდა ეპიდემიზროს უნდა ვთქვა რომ არ წახვიდეთ შენ თუ კარგად ახარ ბებოს მოკლავ ბებოს არ შეიძლება ესეთი რაღაცა ხო ამიტომაც არის რომ გავსებული იქნება ხო ალაც არც მედია არ არისხებს არც ეპიდემიოლოგები არ არისხებენ და დადიან ფარშევანგებივით რომ ეს როგორ პადრე და ის თქვენ რო სიცოცხლეს წირავთ ღმერთმა გიშველოთ თქვენი კოლეგები წირავენ აი რამდენი დაინფიცირდა უკრაინაში და ისინი შეიძლება გარდაიცვალონ და თქვენ იმის ღვაწს და თქვენ ღვაწს რატო ყრით წყალში რატო ყრით საპატრიარქოსთან კონფორმიზმით ეპიდემიოლოგები ხო არ ახართ და დიაკვნები გამოიღეთ ხმა დალოცილო რა და თქვით რომ არ შეიძლება ესეთი რაღაცა თორე მე გადავდგები იმ ცენტრის დირექტორობიდან უნდა თქვა სამირან გამყრილიძე ესეთი უნდა გააკეთო სკანდალი და მე ეთქვიან აი გადადგა იმიტომ რომ არ შეასრულეს каранტინი მე არ დავრჩები აქ უნდა თქვას. აი ესე უნდა იძახოს და არა უნდა ჩაუვარო ჟურნალისტებს და ეკითხებიან ბატონო ამირან რა გადაწყვიტეთ? იმაში ხალხი უყურებს იმაში რომ საპატრიარქოში რომ აი ეახლენ ყველანი იმას და არც გვეუბნება არაფერს და დავშით იმ საღამოს ესე რომ რა გადაწყვიტეს ელიტებმა. დაგხოცავენ თუ არა? ესე შეიძლება ვერ გავიგე, ესე შეიძლება? გამიგეთ, არ შეიძლება ესე რა ღმერთო ჩემო რა. ა ნამდვილად ვიზიარებ აი ამ გაბრაზებას და რაღაცა ტიპის უტოპიურობასაც რაზეც ვლაპარაკობთ ხო რაღაც თითქოს არც ერთ ლოგიკას არ ექვემდებარება არც გონიურული არ არის და მართლა მესმის სრულად ამ აღშფოთების თქვენ წეგან ახსენეთ რომ თქვათ აი ამ აჯანყებულები ხო რაღაც უნდა მობილიზდნენ და რაღაცა შიგნიდან უნდა დაიწყოს ამის სუსტი მცდელობა იყო 20 მარტის გარაცხოტილების შემდეგ სინოდის როდესაც რამდენიმე დაახლოებით 20-მდე ხო სასულიერო პირთა თეოლოგი იყო განცხადება გააკეთა ცოტა ფერმკრთალი მაგრამ მაინც კრიტიკული და სადაც სწორედ აი ამ მოყვასის სიყვარულის პრინციპიდან ათდენაზე მიუთითებდნენ სინოდის გადაწყვეტილებაში, მაგრამ ამას რაიმე განვითარება აღარ მოყოლია. ხო, არც არავინ არ ანაფორა არავის არ გაუხდია, არავის საჯაროდ ესეთი აქტიური პოზიციონირება არ დაუწყია ამ საკითხსა და თქვათ ისე თქვენზე გადავიდა ბატონ ვასილ თელიამ წინააღმდეგობის ატანა და დღეს ის ვინც ვისაც შიგნიდან გამოცდილება აქვს და თქვათ მათ შორის თეოლოგიური არგუმენტებით აქტიურად შეუძლია ლაპარაკი, რაღაცნაირად აი თქვენზე და კიდე რამდენიმე ადამიანზე ცხადია მოდის თელიას და არსებობს თუ არა ეს რესურსი, ეს პოტენციალი შიგნიდან, რომ რამდენიმე ადამიანი მაინც გაერთიანდეს და მოახერხოს ალაპარაკება. აი მე უბრალოდ ერთ სამს ვიტყვი ბოდი შეზრა. აი თქვენ კაი თქვით, რომ აი ახლა ერთმა მოდელმაც ან ორმაც რომ დაკეტონ თავისი ეკლესია. აი რას უზამ საპატრიარქო? მივიდეს ტელევიზია და დაკეტონ ამათ ეკლესია და საპატრიარქო რას მეო გამოვარდებს და სხვამდეს დანიშნავს? და ხე მაინც გააკეთებენ ასეთ ქრისტიანულ იმას, ხო? პოლიციის ძალით ხარ იმას იზამენ? გახსენე ხო აკადემიო ჩვენი ხელისუფლება რომ დლემა ეკლესიები დაკეტეს და каранტინზე და ამათთან ძალათი გააქვს
იმას ქნა გახსნან საპატრიარქო თხოვნით და ეს იქნება მაგალითი ერთმანდელმა დაკეტოს თავის ეკლესია თქვა რომ დაკეტილი არის მე ვიქნები მარტო აქა და ტრანსლაციას გავაკეთებ მრევლისთვის დარჩით სახში გააკეთოს ესეთი რაღაცა ძალიან ცუდი ის მოდის ხო საპანიკო არის სიტუაცია არის საპანიკო თქვენ ახლა ხო ახლა ხო ანუ მე თქვენ კი არ გეუბნებით არა და არც თქვენ მაყურებელს იმედია რომ ყველა ის არის რა ქვია შეგნებული ადამიანი შეგნებაზე ხო არა ლაპარაკი არა ისე ყველას ოჯახები ყო ესე ხო არ შეიძლება არა და გააკეთონ ვიღაც უნდა გააკეთონ ესეთი რაღაცა მე ფიქრობ რომ ეფექტური იქნება აი ახლა მომაფიქრდა უცებ ეს ეფექტური იქნება რა ეს ნამდვილად ძალიან მაგალითს მისცემ სასულიერო პირებს და როგორც იტყვი პირველი ვინც ამაზე ასე თქვათ ამას გადაწყვეს და გარისკავს უკვე შეიძლება ბევრი მოყვეს კიდე ამასაც მაგალითი და რაღაცა გარკვეული ჯაჭვური რეაქციას კი დაიწყოს განსაკუთრებით ჩემთვის არის გავგება როცა ეპისკოპოსები ამობენ რომ აი ჩვენთვის ჩვენ არ შეგვიძლია უყურებენ აი საპატრიარქო რასაც მაშინ როცა ეპისკოპოსს აქვს ყველანაირი ძალაუფლება რომ თავის ეპარქიაში ეს გააკეთოს ეს არის ჩემთვის სულიად გავგება და მე ვეც ხო სასულიერო თუ აი ეპისკოპოსი ვერ გააკეთებს მღვდელსაც ადგილობრივ დონეზე და გააკეთოს ვალდებული ვარ და ყველა ვალდებული ეს არ არის საკითხი ასე თქო რაღაცა ნებაყოფლობით აბა როგორ იქნება თუნდაც ამის გამო ას მოუწიოს თქო დატოვებას ამის სამუდამოდ თუმცა გამიგია სხვა სასულიერო პირებისგან ვინც თქო ხელმომწერი იყო ან საკუთარ Facebook-ზე კრიტიკულ ტექსტებს წერდა რომ მათ გარკვეული პრობლემები შეექმნათ და რაღაცა მუფარის დაშინების მცდელობები მათი იყო სამწუხაროდ ჩვენ ვიღებთ რამდენიმე შეკითხვას თუ რა ნიშნავს რა ტიპის მუქარა შეიძლება იყოს ეს არ მესმის მე ეს ვერ წარმოვიდგენი აი თქვა მოხდა ის რომ შედგა შემდეგ მოვლენების ჩავლის შემდეგ შედგა სინოდის კრება ან კლავ და ყველა რაღაცა ესეთ კი ადგილობრივი კრება და გადაწყვიტეს რომ ეს სასულიერო პირები დასაჯონ და თქვა შეუჩერონ გვდემთავრობა ეს ან უბრალოდ ბრძოლობა აი სვანაირად ვეტყვი მე რო ვიყავი მე პატარა ბიჭი რო უკვე რაღაც ეს მამლაკინცობდი ხუბი და ყველაფერი მეშინოდა, მაგრამ ჩემთვის თავარი იყო, რომ მაკაცების თვალში არ გამოვჩენიყავი ლაჭრად. ხდელის ან და ამიტომაც მივდიოდი ხუბში, მაგრამ მეშინოდა, გამიგეთ? მაგრამ მე ერჩინოდა გაველახეთ, ვიდრე მაკაცებს ეთქვათ, რომ ამას ეშინია. ვიყავი 14-15 წელს. ხდლისთვის თავარია, რომ ქრისტეს თვალში ვინ იქნება და საპატრიარქოს ჩინოვნიკების თვალში მაგი სულ ერთია, თუ მღდელი ხარ და შენ შეგნებულად დაიწყე და არ მოხვედი ასე თქვა, საშოლარზე არ დგეხარ, ხო? ეგ არის და ხო არის ქრისტე მართლა? არ ჩანს ეს საქართველოში, მაგრამ ხო არის? არის, მე კი არ თქვენ გახვებ თავზე მაინდამაინც ხო, მაგრამ ნუ მე მგონი ისა, კია და მე მწამს რომ არის, ხო? არის. და იმის თვალში როგორ გამოჩნდები? ხო არის ეს თავარი მღდლისთვის, ხო? და სხვა პროფესიაზე ხო არ ლაპარაკობ ჩვენ? და იგივე ეპიდემიოლოგისთვის თუ არის ასე თქვა ქრისტიანი და რაღაც 1000-სწლოვანი ისტორიებზე ლაპარაკობს და ეკლესიის მიერ ჯანმრთელობის დაცვაზე ხო ასევე ქრისტეს თვალში როგორ გამოჩნდება აი ეს არის მარტივი საკითხი არის ძა რამდენიმე შეკითხვა მოვიდა ჩვენი სვენელებისგან ერთ-ერთი საკითხი იყო მედიის თემა ბატონო ვასილმა ამაზე ილაპარაკა არაერთ მედიაში მათ შორის იმაზე რომ ღია ეთერები ეძლევა სასულიერო პირებს და ძალიან პრობლემურ განცხადებებს აკეთებდნენ და საკმარისი გამბედაობა არ ქონდა ჟურნალისტებს რომ კრიტიკული შეკითხვები დაესვათ და ეს სიმართლე რაღაცნაირად პირდაპირ ეთქვათ მათ წინაშე კიდე რა ტიპის პრობლემას დავასახელებდით საერთოდ მედია უნდა აშუქებდეს თუ არა ამ ხარისხით ამ საკითხებს თუ ისევ ეს გაშუქება არის მათი ძალოფლების გაძლიერების წყაროც საბოლოოდ ხო იმიტომ რომ დღეს ხედავთ რომ დღის წესრიგი მთლიანად ამ საკითხით არის დაკავებული. ნაცვლად იმისა, რომ ვილაპარაკოთ იმ ჰუმანიტარულ კრიზისზე, რომელიც ჩვენს ქვეყანაშია და მართლა ესეა, ჩვენ ცხელი ხაზები გვაქვს და ათეულობით ოჯახი გვირეკავს. აი მიირეკავენ, რომ ხვალ ქვილი აღარ მაქვს და ბავშვი შიმშილით მოკვდება და ჩვენ ვეღარაუდივართ, თქვა და აი ამ საჭიროებებს, ხო? ელემენტარულ საკვებზეა საუბარი. ქირას ვეღარ იხდიან სამსახურის გარეშე დარჩენილი ადამიანები და ასე ვთქვა, შეიძლება საცხოვრისის გარეშე დარჩეს, ხო? Ну, გარდა იმისა, რომ ეკლესია არ პასუხობს ამ საჭიროებებს საერთოდ და მეორე მხრივ მუდმივად ლოიალურია ძალაუფლების აქტორების მიმართ, ხო? აი, თქვა იგივე, რაზე დიდი ბიზნესები, კაზინოები, გამანადგურებელი ჰესები, რომელიც შენდება ამ ქვეყანაში, მაგრამ არასდროს მათ წინააღმდეგ აქტიურად სასულიერო პირები არ გამოდიან. ეხლაც ნუ ცხადია, რომ სოლიდარობის პრაქტიკა ძალიან სუსტია. მაგრამ ხედავთ, რომ აი მთლიანად ამ თემას აქვს დაკავებული და ამისგან გათავისუფლებასაც ვეღარ ვახერხებთ, რომ რაღაცა სხვა თემები შევიტანოთ მედიას თითქოს სხვა საკითხები აღარ
არ საინტერესებს. ამიტომ აი როგორი უნდა იყოს მედია, ასე ჭარბი ინტერესი უნდა იყოს თუ არა ამ თემაზე სასულიერო პირები, ვისაც ესეთი პრობლემური პოზიციები აქვს, უნდა ეძლეოდეთ თუ არა სივრცე, აი ამაზე თუ გიფიქრიათ, რომ გაგვიზიაროთ მასაც. მე ვფიქრობ, რომ მედია საკმაოდ აბსოლუტურად არასწორი პოზიცია. იმიტომ რომ ეხლა არის პანდემია და არის საგანგებო მდგომარეობა. ჩვენ ვართ ფაქტიურად საომარ მდგომარეობაში. ამდენად მედიის ეს მომენტი რომ რეპორტაჟულად და ობიექტურად გააშუქოს ასე ვთქვათ ეკლესიის მოწოდებები კოლექტიური თვითმკვლელობისაკენ, ეს არ არის სწორი. ეკლესია ეხლა არის ტერორისტული ორგანიზაცია, რომელიც ხოცავს თავის ასე ვთქვათ თანამოქალაქეებს და მისი მოწოდებების ტირაჟირება, ეს არ არის ფაქტების გაშუქება, ეს არ არის პრის პროპაგანდას აშუქებს ომის დროს მოცემული ქვეყნის ტელევიზია. ტელევიზიამ პირიქით უნდა კრიტიკულად გააშუქოს ეს, ცუდადებად შეუძლია მოიყვანოს და მხოლოდ ორი საკითხით უნდა იყოს დაკავებული, რაც ახლა არის პრობლემა. ერთი არის, რომ კარანტინს არიცავს ბოროტულად ეკლესია და მეორე, რომ ხალხი არის მშიერი. იმიტომ რომ каранტინი დასაცავია, მაგრამ ხალხი რჩება მშიერი და შეიძლება მოკდეს შიმშილისაგან. აი ეს ამორიზმი უნდა იყოს, ამაზე უნდა იყოს პროპაგანდა და არა მაინც ეს კეკლუცობა ამ გვლებთან და მათი მესიჯების მიტანა, ვინც კიდე ეკლესიაში ვერ მოისმინე, რომ სახში მიუტანა, რომ მოდით ეკლესიაში, მოდით და ხოლო რაც შეეხება ხალხის გაჭირებას, ამაზე საერთოდ არაფერი არ არის. ფაქტიურად არ დგება ეს საკითხი, არა და ეს არის მეორე არა პარალელური თანაფარდი, ესე იგი პრობლემა და ეს როცა მე ველაპარაკები, მეუბნებიან რომ ნუ გაღიზიანებ ტონი შეცვალე, ჩვენ თვითონ გაღიზიანებული ვართ, ეს არის ობიექტურობა, ეს უნდა ეს რა ქვია, უნდა გავაშუქოთ რა ფაქტები ხდება. მე ხლა პერი რომ მოდის იმისი გამარჯვები, რატო უნდა გააშუქო, პირიქით დაარტყი იმას, ხო? ეხლა ხო რაღაცა ფსევდო ობიექტურობისიც არის და ასევე უბრალო ხალხს, ხმა წართმეულ ხალხს, მიეცი ხმა, მიეცი ხმა, ხმა წართმეულ შეკითხვა იყო ზურალ თუგინა თქვენ გაიცეთ ამ შეკითხვას, შეიძლება იყოს ახსენები, მაგრამ ზიარების წესი ამ ფორმით, ხო, რამდენი ხანია რაც არსებობს, რომელიც საუკუნიდან თქვენს გამოხმაურებაში ეს კონფლიქტი არს და ფორმა შორის კარგად გაჩვენეთ და თქვით რომ თავი შინაარსია და ეს ფორმები ზიარების ფორმები ისტორიულად იცვლებოდა, მაგრამ მაინც კიდე ერთხელ რომ ეს რაც დააზუსტოთ. Я кратко вам да литургия მთელი ისტორია არის მისი ცვლილებების ისტორია. არის უამრავი სახეობის ლიტურგია, ვთქვათ ჩვენთან საქართველოსში და მართლმადიდებელ ქვეყნებში აღინიშნება ორი ტიპის ძირითადად, ესე იოანე ქროპირის და 10 წელიწადში არის ვასილი დიდის, მაგრამ უამრავი იყო სხვა გარდა ამისა, იგივე ქართულად თარგმანებში მოღწეულთა პეტრე მოციქულის სახელობის ლიტურგია იაკობის და ასე შემდეგ. იაკობის არის ძალიან საინტერესო მხრივ, რომ იაკობის ჟამისილო აქ დღესაც კი როცა აღსულდა, მე მქონე ერთხელ შემთხვევა, როცა ინგლისში ჩემს მართლმადიდებელ მოწყვლემა აღსულა ლიტურგია იაკობის ჟამისილის, რომ არანაირი ის არ არის, აქ კოზი თარხდება ზიარო, ამით ხელში გიდები პირდაპირ სეფისკვერს, ანუ ზვენს და იმ შენ თვითონ მე ზიარებ. ეს არის უძველესი წესი. რომ კოზით შემოვიდე ზიარო მე-11 საუკუნეში სადაც დაახლოებით. ყოველთვის იცვლებოდა, იცით რა, ლიტურგიის ფორმას ფარაზოს არავინ ყურადღებას არ ამაზე არ ამახვილებდა, ეს განსაკუთრებულ ყურადღებას. ეს ბოლო სადღაც რამდენი საუკუნეებიდან, რომელი საუკუნემ დაიწყო ეს განსაკუთრებულ მართლმადიდებელ ეკლესიებში, რომ ეს ფორმაზე აქცენტის გაკეთება. ეს ალბათ გამოწვეული იმით, რომ ჩვენ ბოლო საუკუნეებში რაღაც ვიყავით ჩაკეტილები, იზოლირე, ანუ თქვათ იგივე ბერძნული ეკლესიები იყო თურქეთის ბატონობის ქვეშ, ჩვენ ხო მუდმივად ომებში ვიყავით და არ გვეძლეოდა დამპრობლები, ასე თქვათ, გვიგზავნდნენ სრულად ეკლესიას, ასე თქვათ, განეცო თავისი ხადაგება და ასე და ერთადერთი რაც დაგჩვენდა, ეს იყო რიტუალი. და უკვე აი ამაზე დაიყვანება ყველაფერი და ამიტომ ამ რიტუალის დაცვა, მისი ფორმის დაცვა გაიგებულია მართლმადიდებლობის დაცვასთან, რომ აი მე თუ ამას შევასრულო ყველაფერს ზუსტად ისე როგორც წერია, მაშინ იქნება მართლმადიდებლობა. ანუ ეს უნდა მაგიური გაგება ფაქტიურად, რომ ამას არანაირი კავშირი რომ ქრისტიანობასთან არ აქვს. ასე რომ რა შემიძლია თქვა, რომ რა თქმა უნდა თავისუფლად შეძლოთ მათ წირვის ფორმის შეცვლა, ისევე როგორც შეძლოთ თქვა დაეკეტათ და საერთოდ ამ პერიოდისთვის საერთოდ შეეჩერებინათ წირვის აღნიშვნა. აი მაგალითად მე აქ ქალაქ ლაიფციგში სადაც ვცხოვრობ, არ არის თქვა ორი მართლმადიდებლური ეკლესია, სულ რუსული და რუმინული, მე რუმინულში დავდივარ ბუნებრივია და იქ სულ რაღაც ერთი თვეზე მეტი მე ეკლესიის წირვაზე აღარ დავდივარ იმ მარტივი მიზეზის გამო, თვითონ მოძღვარმა გამოგიგზავნა ჩვენ თვითონ
მესიჯები, SMS-ები და თქვა რომ აღარ მოსულიყავი წირვას. მიუხედავად იმისა, აქ არ არის რაღაც ესეთი каранტინის წესი, არანაირი აკრძალვა ესეთი მკაცრი რომ აი დაგიჭერენ და შემდეგ პოლიციელსაც ვერ დაინახავთ ქუჩაში. მაგრამ თვითონ ეკლესიამ გადაწყვიტა ეს. აი ვებგვერდზე რო შეხოთ რუმინული ეკლესიის, იქ თვითონ მიტროპოლიტმა, ვინც არის გერმანიაში მსახური ეს მიტროპოლიტი, მან გამოაქვეყნა რომ ვთხოვთ თავი შეეკავთ, არ მოხვიდეთ და სახლში ილოცეთ და ასე ვთქვათ, ნუგეშის ცემელი ესეთ წერილია, გამომხნევებელი ესეთ ვითარებაში და არანაირი პრობლემა მათთვის არ ყოფილა ეს წირვა ეკლესია დაკეტილია. კიდე ერთი შეკითხვა რო არის სასული მას მინდა რომ გავუსვა ხაზი. კიდე ერთი ცდილობა არის საზოგადოების შეცდომაში შეყვანის საპატრიარქო წარმომადგენლების მიერ, ხო უბრალოდ ზურამ შეეხო მნიშვნელოვან საკითხს. აი დღესაც ეს აცხადებდა და გუშინას მიტროპოლიტი ზუგდიდის გერასიმე შარაშინძე რომ წირვა და საუბარი იყო აღდგომის აუცილებლობას, აუცილებლად უნდა ჩატარდეს. ანუ თითქოს ვინმე ამბობს რომ წირვა არ უნდა ჩატარდეს. ეპისკოპოსებს, პატრიარქსაც თავიანთ რეზიდენციებში აქვთ ეკლესიები. გამიგეთ? იქ რომ მარტო ჩაატარონ და ტრანსლაცია გააკეთონ, ვინ უნდა რომ ეკლესიების დახურვა მაგას გიანიშნოს, რომ წირვა თვითონ არ ჩაატარონ სასულიერო პირმა ერთმან ორმა. აქ ლაპარაკი რომ ხალხი არ მივიდეს, მაგრამ ესენი ესე იტყუებიანო თითქოს საზოგადოება ან ჯანსაღი ნაწილი ან შეშინებული ნაწილი მოითხოვს რომ წირვა საერთოდ და არ ჩარაზონ კარები და აჭედონ კარები და არ ჩაატარონ. ამეთ, როდესაც ყველა მართლმადიდებელი ეკლესია აკეთებს წიროს თვითონ მარტო, ეს პირიქით უფრო სხვანაირი მას შეზენს, ხო? იგივე აღდგომასაც და წიროსაც ამ გაჭირვების დროს, რაღაც სოლიდარობის და რაღაც შინაურულობის, ხო? და გააკეთოს ტრანსლაცია, იმედი არაფერი. აი, კაც მინდა დავაზუსტო ცოტა არასწორად თქვი, რომ ამ წირვაკია შეჭერ და ამეთ სახალხო შეკრება აღარ არის. ანუ ცივას ასრულებს ღდელი, ახლა როგორც ვიცი მე მოგწერ რომ თვითონ ასრულებს, მაგრამ აი შეკრება საფთის მსახურო ეს არ ეს აიწა. ანუ სულ ასე რომ ინდივიდუალურად პიროვნულად შეუძლია ნებისმიერ ღდელს და ეპისკოპოს და ვალდებულიც არც გააკეთოს ეს. რა პრობლემა? უბრალოდ კიდე ერთი კითხვა რომ აი სასულიერო პირობის პრობლემა გასაგებიაო, მაგრამ ჩვენ როგორც მრევლი როცა ვთქვათ აი ესეთი სასულიერო პირები არიან ხო როცა რელიგიური ლიდერები აი ჩვენს მყოფად და მდგომარეობაზე ვინფიქრობსო რა ალბათ ეს შეკითხვა შეგვიძლია კიდე უფრო გავაფართოვოთ და ვთქვათ ეს შესაბამისად ესეთი ხადაგება ესეთი იდეები და ვთქვათ ღირებულებები თავად მრევლის ცნობიერებაზე მათ ყოველდღიურ ცხოვრებაზე როგორ აისახება ხო ვთქვათ იგივე ეს მსხვერპლშეწირვის საკითხი იყო სოლიდარობის სრული დეფიციტი ხო საბოლოოდ ეს სკოდ მრევლის ცნობიერებაზე როგორ აისახება. კვესტი კითხვა. ხო. ანუ ეს რა თქმა უნდა არის სერიოზული პრობლემა, მაგრამ აქ გამოსავალი ჩემი აზრით არის რა, რომ მრევლი უნდა გახდეს უფრო აქტიური. ახლა ისე ვამბობ, მესმის ეს ადვილი სათქმელია და საქმე ცოტა რთულია, როდესაც არ არის არანაირი სასულიერო განათლება საქართველოში. მაგალითად, მოდის მრევლი ხდება ადამიანი, ხდება ეკლესიის წევრი და კითხვა იბადება, რომ იცის თუ არა მან რა არის ეკლესიური ცხოვრება, რა არის ქრისტიანობა, ანუ ელემენტარული კატეხიზმური განათლება, ხო, კატეხიზაცია ქვია, მაგრამ ძველად იყო ეს, რომ სანამ მოინათლებოდა ჯერ კიდე მანამდე, შეიძლება ერთი წელი და მეტიც მიიღო, უნდა შეესწავლა ჯერ რა არის ქრისტიანობა, გაცნობიერებული ყოფილიყო მისთვის, ასე თქვა, ამცხენის არის და შემდეგ ხდებოდა. ანუ ცნობიერება, გააზრება, განათლება, ეს არის არა რაღაცა ფუფუნება, დამატება რწმენაზე, მაგრამ ეს არის წმენის არსი. ჯერ კიდევ წმინდა აგუსტინეს აქვს რომ კრედო უტე ინტელიგამის გამონათქვამ ისტორიაშიც არ შეტანი ფილოსოფიის რომ წამს რათა შევიცნო. ეს არის აბსოლუტურად ყველა კონსენსუსი, რომ თქვენ ადრეული ეკლესიის ყველა წმინდამასთან იგივე, ეგრე გოქტის მეტყველებს რომ წმენა სულყოფს სოდნას, რომ ის გვეხმარება რომ უფრო მეტად შევიცნო და ასე შემდეგ. დღეს ეს ჩვენთან არ არის. აქედან გამომდინარე და ამას მე ვიტყოდი, ეს შეგნებულად კეთდება ეჩვი მაგ რომ განათლება სპეციალურად არის ესე დაბალ დონეზე რომ აი მრევლი იყოს ესე გაურკვევლობაში და ისე გაურკვევლობაში ესე უნდა დამოკიდებული არის მღვდელზე. აი რას გვეთქვის მღვდელი? ის არის ჭეშმარიტება. ანუ მღვდელი რა ხასიათზე გაიღვიძებს, როგორი გამოცხადება იქნება ღამე რა დაისიზრება, ეს არის მართლმადიდებლობა. დილით გამომერი იქადაგებს იმას და ეს არის მართლმადიდებლობა. ანუ კრიტერიუმი ჭეშმარიტების, ანუ რა არის ქრისტიანული წმენის არსი, ამის კრიტერიუმი არ არსებობს. არ არის ეს რაღაცა ტექსტის სახით გავრცელებული და შესაბამისად შეფასების კრიტერიუმი არ აქვს, მაგრამ უბრალოდ შეაფასო ეს ბუდეს სწორეს ამას თუ არასწორეს ამას. როდესაც ეს პრობლემა დაიწლება და იქნება რაღაც ელემენტარული განათლება მრევლის, არა? უბრალოდ პატარა რაღაც ნაშრომის არის, კატეხიზმოს არის, რომელიც სავადებულო უნდა იყოს, რომ ეკლესიაში მოდიხარ, გაიცანი ელემენტარულ საფუძვლებს, ხო? აქ საუბარი არა რაღაცა ღმერთთვისმეტყველო, ღმერთი არის სიყვარული, ელემენტარულად რომ წაიკითხო, უბრალოდ იონეს მოციქულის პირველ ეპისტოლეში, ღმერთი არის სიყვარული და ასე ბატონ ბასილი მახსენდა, რომ თუ იმავე ეპისტოლეშია რომ
ღმერთი უხილავი თუ უხილავი ამბობ რომ უხილავი ღმერთი გიყვარს და ამდენს მოყვას რომელსაც ხედავ ის არ გიყვარს მაშინ როგორ მოდის ეს რაღაცა სიყალბე ასე თქო იგი იმავე ეპისტოლის წერია სხვათა შორის ესო აი ეს ელემენტარული რაღაცა ყველა დოგმატი სამების შენო ღმერთისგან გასა სიყვარულის გამოვლინება და მეტი არაფერი თვითონ ევქარისტიის არსი წირვის არსი რომ სიყვარულია და ამდენს ფორმით იცავ მას და შინ არსით ღალატობ იგივე ამ სიყვარულს ხო ამ კონკრეტულ ვითარებაში აი ამას როცა ასწავლით ჩვენ მეუბნებს და ელემენტარული საშუალება მიეცემთ მათ უკვე თვითონ განსაზღვრავენ იცით რომ მივლენ და ეთქვიან ღდელს რომ აიცი რა შენ არასწორესა აი მე ერთ შემთხვევას გავიხსენე რომ მოხდა ესეთი შემთხვევა რომ ერთ-ერთი გერმანელი გახდა მართლმადებელი მრევლი ეკლესიის წევრი ჩვენთან აქ და მოხდა რაღაცა კონფლიქტი მის მოძღვარსა და მას შორის და მოძღვარი გაბრაზდა მახსოვს და უთხრა რომ აი შენ ახლა როგორი ამპარტავანი ხარ რომ ჩემი პირი სული წმინდა ქადაგებს და შენ მეც არ მიჯერებო და არ დაიბნა ეს მორწმუნე ამ შემთხვევაში ახალი მოქცეული და იცოდა მან რა არის ქრისტიანი და უთხრა მე ვარ ახლა ამპარტავანი თუ შენ რომელსაც გონია რომ შენი პირი სული წმინდა მელაპარაკებაო უცებ გააჩუმა აი ეს არის ეს იყო ჩემთვის მართლა მაგალითი ასე რომ გააკეთე თუნდაც ერთმა ორმა ჩვენს ეკლესიაში რომ უბრალოდ მიუთითოს მრევლს რომ ამ მღვდელს რომ აი ეს არ არის სწორი აი შემთხვევას გავიხსენებ კიდე ეკლესიის ისტორიიდან რომ მე-4 საუკუნეში იყო ეს შემთხვევა რომ თეოფილე ალექსანდრიელი ალექსანდრე საკმაოდ ისეთი ძალაუფლების მოყვარე სხვა შორის მთავარ ეპისკოპოსი და პაპი მან მოინტომა რომ ერთ-ერთი ბერი რომელიც თავს დაესხა ხელისუფალს უსამართლოდ და ხელისუფალმა ბუნებრივი კანონის დაცვით ის სიკვდილი დასაჯა, ესეთი კანონმდებლობა იყო მაშინ, ესე ქვა ეს როლა ჩამოაგდო კიდენ ეტლიდან. ამ ეპისკოპოსმა გადაწყვიტა რომ წმინდანად შეერაცხა ეს ბერი. მინან ეს ბერი ასე ქვა მის დასახმარებლად დაესხა თავს ამ ხელისუფალს. თვითონ მრევლი აღუდგა მას. წინააღმდეგ და უთხრა რომ არა ეს ადამიანი წმინდანობა ეს ქრისტესთვის არ წამებულა და ამიტომ წმინდანად არ უნდა შერაცხო. ასევე მეორე შემთხვევა არის ესეთი როცა მრევლს ისე თქვა ამ თეოფილე ალექსანდრიელი მოითხოვა ტაძრის აშენება და მიმართავს თავის ეკონომოს, ანუ ბუღალტერს ასე თქვა ჩვენიანი რო ვთქვა რომ ფული გამოიღოს სახსრები ტაძრის ასაშენებლად პასუხობს ეკონომისტი. რომელიც არის უბრალო მგდელი, არანაირი ხარისხი არ გამოიჩევა, პასუხობს ესეთ რამეს, რომ ეს ფული, ანუ ეს რაც ბიუჯეტში ასე თქვა საპატრიარქოში შემოსული, არის განკუთვნილი გაჭირვებულთა ტაძრებისათვის. ანუ ადამიანის სხეულის ტაძრის ასაგებათა ეს გამოყოფილი და არა ქვის ტაძრის ასაშენებლად და ფულს არ აძლევს. აი ასეთი, ასე თქვა ნონკონფორმისტული პოზიცია, ეს არის სულიად ჩვეულებრივი რამ. ჩვენ ტრადიციაში, მართლმადიდებელი ეკლესიის ტრადიციაში ეს ჩვეულებრივი მოვლენა იყო. მე-7 საუკუნეში წმინდა მაქსიმე აღსარებელი, რომელიც აღსარებლად სწორედ ამიტომ აღიარეთ, რომ მთელი სინოდის წინააღმდეგ გამოვიდა. უბრალოდ ბერი იყო, მას არანაირი საეკლესიო ხარისხიც არ ჰქონდა, მე ბერს არ აქვს მოგეხსენებათ არანაირი საბუდამოქმედო უფლება. პირდაპირ დაუპირისპირა პატრიარქს და სინოდს და ამის გამო ის აღსარებულად აღესრულა და საქართველოს სხვადასხვა საქართველოს გარდაცვლილი გადასახლებაში გაგზავნეს ამის გამო. ანუ ეს პრობლემა არ არის. ანუ ეს რომ მე ასე ვფიქრობ, მაგრამ სინოდს ვემორჩილებ, მაგრამ მამაოს ვემორჩილებ, ეს არ არის ქრისტიანული მართლმადებელი, ასე ვთქვათ, ტრადიციის ნაწილი. სხვა შემთხვევაში ჩვენ აქამდე ვერ მოვიდოდით საერთოდ ეს ეკლესია იქნებოდა რაღაც რა ვიქნებოდი ჩვენ. არანაირი ღირებულებები რაც ქრისტიანული არსებობს, არ გვექნებოდა. მოკლედ ორი კითხვა, ერთი კითხვა ალბათ ბატონ ვასილს მიემართება. არის თუ არა ეს გარკვეულწილად ანგარიშწორება საპატრიარქოსი ხელისუფლების მიმართ, რომელიც სიანიდის საქმეს უკავშირდება, ხო? ანუ ძალიან გავრცელებული იყო ეს მოსაზრება, რომ თითქოს მთელი ეს საქმე საპატრიარქოს გავლენების დასუსტებას და დელეგიტიმაციას ისახავდა მიზნად. და ერთი კითხვა შეგვიძლია თუ გინაზურა თქვენ პასუხეთ. სხვა შეიძლება მეც გამიგზი აი სხვადასხვა ჩატებში ამაზე ხშირად არის ხოლმე დისკუსია, რომ თუ ეს ამ შემთხვევაში პანდემია, ხო, ვირუსი რაღაცნაირად ღმერთის ღმერთის სასჯელია, ხო, მაშინ იქნებ ეს უნდა გადავიტანოთ და მივიღოთ მოთმინებით და შევეგუოთ როგორც ღვთის სასჯელს. სხვაჭერს ეს ითქვა სასულიერო პირების მხრიდანაც, ხო, რომ რაც ეს არის სასჯელი, რომელიც უნდა მოთმინებით მივიღოთ. ხო, აი ამ საკითხსაც რო იქნებ თეოლოგიური განმარტება გააკეთოთ, იმიტომ რომ ძალიან გავრცელებულია ეს მოსაზრება. ატექსი არის გავრცელებული ეგეთი მოსაზრება, რომ კი, ხშირად გამიგია ესეთ მოსაზრება. აბა თუ კბილი აქ თკივდება, არ მივიდეთ ესეც ღმერთის სასჯელი. არ ვიმკურნალოთ, ესე იგი ვირუსის წინააღმდეგ ამ კბილის თკივილის. მე არ მიგონა რომ კიდე ესეთი
კითხები იყო საზოგადოებაში რა. სასულიერო პირები რას ამბობენ? მაგას რასაც ნაკლებად მოუსმენთ, ის ჯობია. მე მინდა ერთი წამით უბრალოდ წინაში კითხვას შევეხო, მეც უპასუხო თქვა დღევანდელი რეალობიდან. აი ხა მიმართო აი ჩვენ მაყურებელს. აი ამ ეპიდემია არის ხო? ამ ეპიდემიის დროს ჩვენ ხო ნახეთ კადრები, რომელიც მეტყველებს, რომ რევლი არის კატასტროფულ მდგომარეობაში. ხო? და ეს კადრები ამას მეტყველებენ. რა კადრებია ეს? რომ ეპიდემიის დროს დედას თავისი შვილი მიყავს ეკლესიაში, სადაც არის ბევრი ხალხი. რო დავირუსდეს. ანუ ჩვენ დედებს ხო მართლა მზედამთვარი ამოსდით შვილებზე და იმას რო ესმოდეს, რას აკეთებს? ხო არ გააკეთებდა? პირიქით გაიქცეოდა იქიდან. აი რას უშვება ეკლესია დედებს მამებს რომ პატარა ბავშვები მიყავთ ასე თქვა გონიათ რომ არ დავირუსდებიან იქ გამიგეთ რა შესაძლოა აი ეს არის კატასტროფა უბრალოდ ამიტომაც ამას უნდა ყურადღების მიქცევა და თუ კი არავის არ ესმის არც სამგდელობას არც მრევლს რომ ვირუსს უნდა მოერიდონ მაშინ უნდა უთხრან თვითონ მათმა ლიდერებმა გამიგეთ რა შესაძლოა რელიგიურმა ლიდერებმა უნდა უთხრან მათ რომ თქვენ აი ესეთია ჩვენი ნება და ახლა უნდა ნებისმიერი საშუალებით რომ каранტინი დაიცვან რომ არ დავირუსდნენ. ახლა თავარი ამოცანა ეს არის და რა თქმა უნდა ეს ადამიანური გაჭირება. აი მაპაპადეთ კითხვა რა იყო? თიანიდის საქმესთან კავშირზე თქვენ ახსენეთ წინა და ტაბულას ეთერშიც რომ ეს რაღაცა ტიპის ანგარიშტორება. ესე ამარა მაინც ეს მე ვფიქრობ რომ მნიშვნელოვანი არის რა თქვენი ეს წინა კითხვა ვინც დასვა. კიდე აქ იყო მომენტი რომ ესე იგი რელიგიური ლიდერები ეუბნებიან. მე აქ მინდა მე აღვნიშნო საერთოდ ეს არის უარყოფითი მოვლენა. ეს არის არაქრისტიანულიც ასევე რელიგიური ლიდერი არ უნდა არსებობდეს საერთოდ. ჩვენ საზოგადოებას რელიგიური ლიდერები არ უნდა ყავდეთ. საერთოდ არავის აი თანამდებობის სტატუსის გამო არანაირი ავტორიტეტი ბრმა არ უნდა ყავდეს. ერს მამა არ უნდა ყავდეს. ერი თავის მამას არ ანუ ეს ერის მამა რო არის კათოლიკოს პატრიარქის სახით ეს ცუდია ჩვენი ფსიქოლოგიის საზოგადოების ფსიქოლოგიისთვის ქრისტიანული სულიერი ცხოვრებისთვის და ის სპეციფიური ურთიერთობა რომელიც არის ბერს და მის მოწაფე შორის მონასტერში იმ სპეციფიური ახლა აღარ მივყვები მე ამას იმის გადმოტანა ერის რელიგიურ ცხოვრებაში და ღვთის პატარა გურუთ გახდომა და იმის დანახვაზე ელეთმელეთები და იმის წარმოდგენა რომ ეს რაღაცა ანგელოზებრივი ადამიანია და რასაც გეტყვის ის უნდა გააკეთო და ადამიანი არ უნდა ემორჩილებოდეს არავის არც ღმერთს არ უნდა ემორჩილებოდეს თავისუფალი ნებით უნდა შეასრულოს მისი ცნებები ანუ როგორც პატრიარქი ხშირად ამბობს ციტატები მომყავს ესე იგი მეგობარი უნდა იყო ღმერთის და არა ესეთი გააუკუმართ ეს მრევლსა და მღვდელ შორის მღვდელი გონიათ ეკლესია, როცა ეკლესია არის თვითონ ეს ხალხი ის აგურები არ არის და მარტო მღვდელი არ არის. და როცა არის ასე ვთქვათ პანდემია და ის თუ მარტო იქნება და ტრანსლაციას გააკეთებს, ან თუ არა აქვს ინტერნეტი ვთქვათ და არის ღარიბი, ხო? ეთქვის რომ მოგიხსენიეთ. აი თქვენ მონაწილეობთ. არ არის აქ არაფერი. არ არის გაკერპება საჭირო ამ რიტუალების და ესე იგი რაღაცა დაზაფრული ყოფნა, იმიტომ რომ მრევლმაც უნდა ესე იგი ეს ძალისხმევა გააკეთოს, თუმცა მთავარი დანაშაული სამღვდელოება არის, რომელსაც დაწაფრა ეს მრევლი და უთხრა რომ შენ ესე იგი სასაფლაოს დანახვაზე სამჯერ თუ არ გადააფურთხე და ნეგზე არ იყვენ, რაღაცა მოგივა. ნუ მე მომწავს ასე თქვა ცდი მაგალითი. რაც შეეხება ციანდის საქმეს, მე ვფიქრობ რომ ვეძებ აი ამ მიზეს რა უნდა ჩვენს ასე თქვა უწმინდეს და უნეტარეს და მცხეთათბილისის მთავარეპისკოპოსს და ბიჭვინთის მიტროპოლიტს იცა მეუფესო მამასა ჩვენსა ილიას რატო ხოცავს? რა უნდა? რა უნდა მიიღოს აქედან? ან რა უნდა მიიღოს ყველაფერი, ხო? ეს ქვეყანა მაგისია და უნდა რომ მარტო იყოს ამ ქვეყანაში თუ რა არის, ვერ გავიგე. თვითონაც ხო მოწყვეტი ჯგუფშია. თვითონაც ხო რისკავს. აი ეს მაშინებს მე. არც გარემოცვა არ ეუბნება რომ რა შვები, სად მიდიხარ? გარშემო ახვევი ახალგაზრდას დიხაროსნები, დაცვის წევრები უბრალო პირბედიებით თვითონ პატრიარქი არის მოწყვეტი ჯგუფში. არ შეიძლება ესეთი რაღაც. გამიგეთ რა შეესაბამება. უნდა თუ თვითონ არ უნდა რომ თავს გაუფრთხილდეს და რაღაცა გარემოცვა ხო ყავს ეს გადარეულები რო არიან ეს მთავარეპისკოპოსი იაკობი რო გამოდის და ბანდიტი ძველი ბიჭივით რაღაცებს ლაპარაკობს ჯერ ეგეთი ადამიანი როგორ შეიძლება და საერთოდ ყოფილიყო სასულიერო მითმეტეს ეპისკოპოსი სადიყურება კათოლიკოს პატრიარქი რო ეგეთ ხალხს მიამართინებს ჩვენ ერს ეკლესიის
ratings arsems es dabla mara gonia ro piriki da eseti ragatsa qarachoghluri da an eseti ar kristianul kulturisagan gamdgaris saubrit gonia ro kartvel khalks moços ar ari ekre agar ari ekre da arts qopila ekre ro kartveli khalki eseti ragatsnari khepri ari ro eseti khepri adamianebi esegi amamati khepruli laparaki moçondes ekha ra chekhebam sianidis sakmes nu chemi ert-ert versia ari ro vezep ro raunda albat ar moeçona rogor განვითარდა უნდოდა ანუ რა არ მოეწონა ეხლა თქვა ერთი რომ გაშავდა მისი ძმისშვილი ვისაც თვითონაც უნდოდა დაეტოვებინა ტახტი რომ თქვა ესეთი სუპერ ლუკმა როგორიც არის საქართველოს ეკლესია ოჯახიდან არ უნდა გავიდეს ბიზნესი ოჯახიდან არ უნდა გავიდეს ანუ ჯერ ბიძა მერე ძმისშვილი და ესე არის რა გამბინოს ოჯახი როგორც არის არ ვიცი რა იყო ეს ესე იგი და არ მოეწონა იმიტომ რომ ეს მუხეშათო თქვა გაბაზრდა ამას უნდოდა როგორც სააკავშირო გააკეთა რამდენიმე შემთხვევაში რომ ჩუმად მოეჩუმათებინათ გამიგეთ მაგრამ როცა ამ ხელისუფლებამ მედიას გადასცეს და ატყდა ამბავი ეს არ მოეწონა ეს ერთი მეორე არ მოეწონა რომ გაშავდა მაგისი ძმიშვილი და დაიბოღმა ეხლა ამ ბოღმის გამო და რაღაცა ხელისუფლებაზე შურიზიების გამო და კერძოდ ბიძინა იმანიშვილზე შურიზიების გამო და გაარკვიონ ერთმანეთში ჩვენ რატო გხოცავთ გარკვიონ და რაც უნდა თისუქნიათ თუ უნდათ გამოვიდნენ არენაზე და ის არ აქვს დაეტაკონ ერთმანეთს ჩვენ პანდემიის დროს პანდემიას რატო ინსტრუმენტალიზაცია პანდემიის შეიძლება პანდემიის ინსტრუმენტალიზაცია შეიძლება ესენი ვინ არიან საერთოდ გამიგეთ და ეხლა იმიტომ რომ დაბოღმილი არის ერთ-ერთი ვერსია ეს არის იმიტომ რომ ყველაზე რაციონალური ეს არის რაც მოვიფიქრები დაბოღმილი არის ესე იგი ასე თქვა ჯიქურ წინააღმდეგობას უწევს რომ აი ბოლომდე იმას ესე თქვა გააფარჭაკოს, იმიტომ რომ ეხლა აქ თავარი ფიგურა გახარი არ არის, ხო, ურტყავს ბიძინა ივანიშვილს. გამიგეთ რა შესაძლებელია. ბოდიში და უტეხიათ კისერი, რაც უნდა ერთმანეთში გაარკვიონ, ამ პანდემია რო გადავილის, მერე გაარკვიონ ერთმანეთში. ხო, დაგვალებო ცოტა ხანი თავი, რომ მოხუცი ვარ თუ ახალგაზრდა, ვის უნდა ცოტა, ხო? არაფერი არ არის, არც საჭმელი, არაფერი სიცოცხლესაც არ თმევენ. მე ვერ გავიგე ეს რა უბედურებაა რა. აი ესეთი ამბავი არის. კონიე შეგვიძლია რომ დასასრულისკენ წავიდეთ. უკვე დიდი ხანია ვრჯელობთ. ცხადია, დიდი მადლობა მინდა გადაგიხატოთ თქვენი მოსაზრებებისთვის და ისეთი პირდაპირი და შიშველი სიმართლისთვის ბატონ ბასილო რომელსაც ეს დღეები აქტიურად აზიარებთ და მადლობა რომ დაბრუნდით საჯაროობაში. ბოლო შეკითხვა იქნებოდა აი ამ ობიექტურ ლიმიტირებულ და რაღაც შეზღუდულ რეალობაში, ხო? იმიტომ რომ საპატრიარქოს რეიტინგი არის ისევ ისეთი, როგორიც არის, გვაქვს წყალწყალა ლეგიტიმაციის მქონე პოლიტიკური ხელისუფლება და პრინციპში ესე იყო წინა წლებშიც. ხო, თეოლოგიური ცოდნა, ვთქვათ, ასევე ძალიან სუსტია ეკლესიის შიგნითაც, მრელშიც. ვერ ვიტყვი, რომ დიდი ლეგიტიმურობა აქვს სხვა ტიპის ელიტებს, ან არსებობენ რაღაცა კონტრაელიტები, ხო? აი მაინც რა არის გამოსავალი? დაახლოებით საიდან შეიძლება დავიწყოთ? თქვათ, ეს შეიძლება იყოს მათ შორის ის, რომ თქვათ, ადამიანები, რომლებიც სოციალურ სამართლიანობაზე, ადამიანის უფლებებზე მუშაობენ, რაღაცა ცვლილებები უნდა სოციალური, ხო, უფრო ჰუმანური, ღირსეული სამართლიანი გარემო, თქვათ, ჩვენ ჩავერთოთ რაღაცა ტიპის აი ამ თეოლოგიურ საკითხებში და ხშირად ვილაპარაკოთ ამაზე, რომ თქვათ, აი ეს იდეოლოგიური აპარატი, რასაც საპატრიარქო აწარმოებს, ხო, ასე კვაზი რელიგიური შეიცვალოს, ხო, და უფრო მეტი თეოლოგიური შინაარსის ცოდნა სხვაგვარი მივიდეს ადამიანებში. თქვა ეკლესიის შიგნითაც შეიძლება იყოს სამუშაო, რომ უფრო გაძლიერდეს ის ჯგუფი, რომელიც გაბედავს, ხო, აი ესეთ სიტუაციებში რაღაცა ტიპის წინააღმდეგობის შექმნას. თუ აი რა გესახებათ, აი რეალისტურად, თქვა აი ძალაუფლებრივ ლანდშაფტში, რაც რაშიც ვართ. ძალიან რთულია ეს, რამე კონკრეტული ასეთი გამოსავალი ნახოთ, მართლა ტოტალურად ისეთი სიტუაცია, რომ ნებისმიერ მცდელობა ყოფილა, თქოს იყო რამდენიმე წლის წინ, თქოდი იგივე ჩვენ სტუდენტების მცდელობა, რაღაცა ხმა მოგვეღო ამითარების წინამე, შემდეგ ვიცი რომ მოგვიანებითაც სხვა სტუდენტები უკვე რაღაც 10 წლის წინ იყო თავისებები თვითონ მათაც გააპროტესტეს იქ, თქოს სასულიერო სასწავლებელ შექმნილი საკმაოდ ისეთი მართლა ავტორიტარული ვითარება არავინ მათ არ მოусმინა მხარდაჭერას ისინი ვერ იღებენ არჩენ მიგვიღია მაშინ მხარდაჭერა გარკვეული ესე ვთქვათ კი საზოგადოების წარმომადგენელი დაგვიჭერს მხარი უდავოდ
მაგრამ ეს იყო ძალიან შეზღუდული მასშტაბის. ამიტომ არ ვიცი, ცოტა პესიმისტურად უყურებ ამ ვითარებას. ისევ და ისევ, რა თქმა უნდა, ვისაც როგორ შეუძლია, რა თქმა უნდა, განათლებაზე უნდა გაკეთდეს აქცენტი, თქო რაღაც შეება ვიდეო ჩანაწერების სახითაც რაღაცა მრევლის სანამ მიმართვა უშუალოდ, ან მთელი აქცენტი უნდა გაკეთდეს უშუალოდ მრევლთან. მრევლი არ არსებობს ფაქტობრივად დღეს ეკლესიაში, ხო, იცით, როგორ დამოკიდებულება მრევლი არის, აი თეატრში რომ მოხვალ მაყურებელი, იქაც თეატრი უკეთეს შემთხვევაში, თორემ თეატრში მომიდის მაყურებელი, ის მან იცის იქ რა ხდება, ისნობს და რაღაცა ჩართულია იმ ემოციურად მაინც და ეკლესიაში წარმოიდგინე, წირვაზე მიდის ადამიანი და წირვა რა არის იცის. ესეც არის, ასე თქვა, მიზეზი იმისა, თქო დღეს რა ვითარებასაც შექმნა, რომ ხალხს არ ესმის, რატო არ უნდა მივიდეს. ამიტომ მეტი აქტიურობა, ანუ მრევლის არსებობა, რომ ის წყვეტს საქმეს, რომ ის არის ეკლესიაში მონაწილე, თანამსახური, თანამმართველი ეკლესიის, თუ შეიძლება ასე ითქვას. ეს ყოველთვის იყო, იცით, კრეფსითობის პრინციპი ახასიათებს მართლმადებლობას. აქ არ არის რაღაც, რომ თავში იტყვის ვიღაცა და მე უნდა რაღაცა გაიმეორო ყველა. არ არსებობს უცნობელი ავტორიტეტი ეკლესიაში, მოდი ესე ვთქვა. აბსოლუტურად არ არსებობს არანაირი, არც კრება, არც ეპისკოპოსი, არც ეპისკოპოსი და კრება, არც პატრიარქი. მრევლის მიერ გათავისების გარეშე არც ერთ ეკლესიის განაცხადებას არ აქვს ძალა. ამიტომ განათლება, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, მაგრამ მრევლის განათლება ელემენტარული, ვისაც ყველამ რაღაცა თავის წვლილი უნდა შეიტანოს. ახლა ბევრი არიან დასავლეთში წამოსული სტუდენტები, იღებენ განათლებას და ჩემს ყველამ ჩვენ რაღაცა მცირედი წვლილი მაინც უნდა შევიტანოთ და შეიძლება დროთა განმავლობაში რაღაცა ნაყოფი გამოიღოს ამ იმედია. სხვა არ ვიცი, აი როგორ გითხრა. ძალიან რთული ვითარება შექმნილი, იმიტომ რომ წლების განმავლობაში გროვდებოდა ყველაფერი. ეს არ არის გუშინ-გუშინ წინ დაწყებული, ხომ? აი ათეულობის წლებით ყველაფერი კეთდებოდა იმისათვის, რომ ხელიდან გაგვეშვა ყველა შანსი, რომ ჩვენი ეკლესია რაღაცა ჯანსაღ ვითარებაში ვითარება ყოფილიყო ჩვენს ეკლესიაში. რომ სოციალური მსახურება, ადამიანების აქცენტის გაკეთება, განათლების განვითარება, არაფერი არ გაკეთდა იმისათვის. ყველაფერი წავიდა იმისათვის, რომ აი ძალა უფლება ეს სამღვდელოების იყო, ეს კლერიკალიზმი გაძლიერებულიყო, მასთან დაკავშირებული ეს მაგიური რიტუალიზმი. ამის დაძლევა შესაძლებელი მაინც იმედი მაქვს, მაგრამ ალბათ დიდი დრო დაჭირდება. მაგრამ უნდა დავიწყოთ ალბათ. ყველაზე ესეთი თან ყველაზე ძიმე მსხვერპლი მათ შორის ბატონმა ბასმა გაიყო ამ ამბებისთვის, ხო, ჩვენ ყველას გვა. თან ხო, არაფერი მსხვერპლი არ გამიგია. არაფერი აბსოლუტურად. დამსხვერპლი გავიღო გოჭივითა. კი ბატონო, თქვენ რა სიტყვით მე მკითხვა მინდა და რა გამეგზელებინა თქვა ამ ნაწილში? ბოდი ეკლესია ჩვენთვის არ არის ეკლესია, საერთოდ იმიტომ რომ შეიძლება რომ სამღვდელოება და იერარქია და პატრიარქი ქრისტეს ეკლესიისა იყვნენ მკვლელები და დღეს არიან უკვენ მკვლელები, ბევრი ხალხი დაავირუსეს. ამდენად არ რაც უფრო დისტანცირებული იქნება ამ ორგანიზაციისაგან, ესე იგი საზოგადოება და თუ ხელისუფლება მოვიდა სისხლის სამართლის პასუხისმგებლობას დააყენებს ამ ხალხისას, ეს იქნება კარგი. აი ეს ამ გამოსავალს ხედავ მე. მესმის. ძალიან დიდი მადლობა. ფიქრობ, საინტერესო დისკუსია გამოვიდა და ეხლა ჩავხედე ზეც რეაქციებს, კომენტარებს და ასე შემდეგ და საკმაოდ ჩართული მონაწილეობა იყო ჩვენში და ბევრი ვიგრძენით ეს სწორედ ამ ონლაინ შეზღუდვების გამო, მაგრამ რეალურად ძალიან ბევრი ადამიანი მოყვებოდა ამ შელობას და მე მაინც ფიქრობ, რომ სწორედ აი ესეთი ტიპის დისკუსიები ხო, სადაც არ მხოლოდ შიშველი, ვთქვათ, კრიტიკა, არამედ დასაბუთება, ახსნა ალტერნატიული თეოლოგიური თუ სხვა პერსპექტივების ჩვენება ძალიან მნიშვნელოვანია და საბოლოოდ ეს რაღაცნაირად საზოგადოებრივ აზრს ცვლის. და დიდი მადლობა იმისთვის, რომ რასაც ისედაც აკეთებთ უკვე რამდენიმე წელია, მათ შორის ეხლა აი ამ გართულ ვითარებაში, როდესაც ძალიან ბაზისურ საკითხებზე და აშკარა საკითხებზე ლაპარაკობთ, მაგრამ თითქოს რაც ცხადი მაინც არ არის ვიღაცეებისთვის. და საბოლოოდ იმედი მაქვს, რომ გარკვეულწილად ამ კრიზისიდან გამოსვლა ჩვენ მოვახერხებთ, მაგრამ ალბათ ყველაზე დიდი პასუხისმგებლობა რაც ჩვენს თავზე უნდა ავიღოთ, ეს არის სწორედ პოსტპანდემიის თუ პოსტკოვიდ სიტუაციაში სწორედ ამ მოვლენების ანალიზი და რაღაცა ტიპის ახალი შეთანხმებები, რომელიც ჩვენ როგორც საზოგადოებას გვჭირდება, ხო? და მე ვფიქრობ, რომ იმ ახალი შეთანხმების პირობებში თავისი სახელი უნდა დაერქვას იმ პასუხისმგებლობასაც, რომელიც საპატრიარქომ აიღო და რომელიც შევხედავთ, რომ დღეს სულად ანტიჰუმანურია და თავის საფუძველშივე ამ სხვა შეწირვის ძალიან ძიმე იდეაზე დგას.
ამიტომ მე საბოლოოდ მაინც გამოვიჩენე იმედს, რომ ჩვენი მოქალაქეები ჩვენ მოქალაქეებს ეყოფათ გონიერება, მიხოდი იმ სარვეს ძალიან რთულია შეიძლება, იმიტომ რომ ეს კაშკაშა ძალაუფლება ხო, რომელიც უკვე 30 წელია რაღაცნაირად ჩვენი ცხოვრების ყოველდღურობის ნაწილი გახდა და რაღაცა ტიპის ჰეგემონურობა ახასიათებს, რაცაც მის გარღვევას, დაფიქრებას მოახერხებთ და მითუმეტეს ეს კრიზისი, რომელიც ახლა და ეს მართლაც ძალიან ძაფრია და ღრმა ჩვენ საზოგადოებაში, ის ჩვენი რეალობის რაც კრიტიკული გადააზრების რევიზიის და ახლებურ სამყაროში ცხოვრების რაღაცა იდეებს და შეთანხმებებს გააჩენს და ამგვარ მოწყობაში თავისი ადგილი მიეჩინება საპატრიარქოსაც. ხარიამი არ ვლაპარაკობ ეკლესიაზე როგორც ასეთზე, როგორც იდეაზე, იმიტომ რომ ჩემთვისაც და ჩვენთვისაც აბსოლუტურად ვიაზრებთ, რომ რელიგიური სივრცეები შეიძლება საინტერესო და მნიშვნელოვანი ტრანსფორმაციული სივრცეები გახდეს სოლიდარობისთვის, სამართლიანობისთვის, ხო, მათ აქვთ რესურსი და უპირისპირდეს აი ეს და მომხმარებლურ კაპიტალისტურ ლოგიკას, ხო, რომელიც ანივთებს, ასაგნებს ადამიანს და ყველაფერს გასხვისების ობიექტად აქცევს. მაგრამ ნუ ცხადია, როცა ამას ვამბობ, ეს არ ეხება იმ რეალობას და იმ ცოდნას, რომელსაც საპატრიარქო ქმნის. ამიტომ რაღაც ძალიან რელიგიურად დავასრულე თითქოს, რაც ამოთხეს აღწერს თითქოს, მაგრამ მე მაინც რაღაცა ტიპის ჯერა რა ამ გადააზრების პოტენციალის და ამ ნაწილში ალბათ ორგანიზებული საზოგადოებრივი ჯგუფების და მათ შორის მედიის როლიც ძალიან მნიშვნელოვანია. და ეს პასუხისმგებლობა ყველა, ვინც დღის წესრიგს ქნის ან საზოგადოებრივ აზრს ქნის, უნდა გაიზიარონ. გაიზიარონ კი. დაგემშვიდობებით, მხნეობას გისურვებ, ჯანმრთელობას გისურვებ და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა დისკუსიაში მონაწილეობისთვის. Thank you.